ტრანსპორტი დაწერა. წესით უკვე უნდა ხედავდეთ ეკრანს. კი. კი, ხო? კაი, მოდი რეპოზიტორი შევქნათ პირველ რიგში. Lesson ეს არის მე-10 ლექცია თუ მე-9? მე-10 ლექცია არის, ხო? Readme files-ს შევქნი და დავკლონი რეპოზიტორი. Გავხსნი GitHub desktop-ის დახმარებით. ახლა ჩვენ როცა ვიყენებთ GitHub desktop-ს, ეს არის შედარებით გამარტივებული მეთოდი, როცა აპლიკაციის დახმარებით შემიძლია რომ რეპოზიტორი წარმოვიყო კომპიუტერში და ანუ აპლიკაციაში ყველაფერი ბევრად უფრო გამარტივებულია. თუმცა შეიძლება რომ ტერმინალის დახმარებითაც გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ტერმინალის გამოყენებით და უბრალოდ იქ რაღაც ბრძანებები იქნება გასაშვები, თუმცა დასაწყისისთვის რასაც ეს აპლიკაცია აკეთებს, ბევრად უფრო გვიმარტივებს იმ პროცესებს, რაც ხელით უნდა დაგვეწერა, მაგალითად git push-ი ეს ბრძანება ხელით უნდა დაიწეროს ტერმინალში, git pull-ი ხელით უნდა დაიწეროს, ანუ ეს ყველაფერი ტერმინალში ხელით შეიძლება დაიწეროს, თუმცა ეს ბევრად უფრო გამარტივებული მეთოდი არის, მაგრამ პრინციპი git-ის ზუსტად ერთნაირი არის ორივე შემთხვევაში. კაი, დავკლონოთ, მოდი ეს რეპოზიტორი. ეს აპლიკაცია უბრალოდ მეხმარება იმაში, რომ ბევრად უფრო მარტივი მეთოდებით განვახორციელო კონკრეტული ცვლილებები. სხვა შემთხვევაში, ხა მე ამ აპლიკაციის გარეშე ტერმინალში უბრალოდ დავწერდი, რომ აი ეს რეპოზიტორი რაც არის, აი ეს რეპოზიტორი დამეკლონა. ჩავწერდი მისამართ და კონკრეტულ ბრძანებას. კაი, იკლონება, დაიკლონა პრინციპში ესეც და ჩავაგდოთ ეს Visual Studio Code. შევქნათ HTML ფაილი და დავაკეთოთ index.html. და გამოვიძახოთ ეს ტეგები, რაც გვიქნება. აქ არა და აქ ჭირდება. კონტენტი აი. კარგი, ეს არის ჩვენი ძირითადი კონტენტი და გავუშვათ live server-ზე. Live-ში აი საყოსნაა. ესე ჩვენი ძირითადი ნარფერი არ გვიწერია და ცარიელია. კარგი, ახლა მოდი მე გავაკეთე პირველ რიგში ერთ კონტეინერს, რაზეც გავამახვილებ ყურადღება მახსოვს წინა ლექციაზე. როდესაც რაღაც კონტეინერს ვქმნიდით და ფიქსირებულ ზომას უწერდით, რომ მაქსიმალური სიგანე ყოფილიყო მაგალითად 1200 პიქსელი, ხოლო როდესაც 1200 პიქსელზე ქვემოთ ჩამოვიდოდა კონტენტი, ამ შემთხვევაში დაეკავებინა 100%. ანუ მე ეს გითხარით, რომ ნებისმიერ ტიპის რეზოლუციაზე, რაც არ უნდა დიდი რეზოლუციით გავხსნათ მომული კონტენტი, ყოველთვის მაქსიმალური სიგანე ექნება რაღაც ფიქსირებული სიგანე, თუმცა შედარებით პატარა კონტენტით თუ გავხსნით, ამ შემთხვევაში დაეკავებს ყოველთვის view ეს ჰორიზონტალურად 100%. გავაკეთოთ ესეთ ტიპის კონტეინერი. Ну, კონტეინერს იმიტომ ვეძახი, რომ კლასის სახელიც რეალურად არის კონტეინერი, რაღაც ბლოკს აკეთებ, რომელსაც ფიქსირებული სიგანე აქვს და სახელიც შესაბამისად კონტეინერი. Ну, თქვენ შეგიძლიათ რაღაც რაფერი დაარქვათ, არ არის აუცილებელი, რომ მაინც და მაინც კონტეინერი იყოს. უბრალოდ პრინციპიდან გამომდინარე, ეს კონტეინერი ზუსტად იგივე რაღაცას აკეთებს. Და ეს კონტეინერი ხა გავსტილოთ. აქ უკვე დამჭirdება RCSS-ის, იმიტომ რომ default სტილები არ მინდა რომ გქონდეს და მოდი RCSS-ს შემოვიტან. Default სტილები მინდა რომ იყოს განულებული, რადგან შემდგომში უკვე responsive-ზე ჩემიშლის ხელს. ამიტომ შემოვიტან პირველ ლექსში. პირველ ლექსში RCSS და მეორე ლინკი დამჭirdება რომ შემოვიტანო სტილების CSS. შევქნათ ფოლდერი, რომელსაც დავარქვით CSS. CSS-ში შეგნით კონდეს reset CSS და აგრეთვე კონდეს style CSS. Style CSS, აქცენტ style CSS. კაი, შემოვიტანოთ ახლა ეს ორივე ფაილი, ანუ შევედი CSS-ის ფოლდერში და შემოვიტანე პირველ რიგში reset-ი, შემდგომში უკვე შემოვიტანე style CSS-ი. და reset-ის კოდი დავაკოპიროთ და რაც გვჭირდება reset-ზე, დამატებით ხო ჩვენ ამატებთ ხოლმე კიდევ სტილებს, რომელიც აქ არ არის აღწერილი.
ბოქსაიზი, ბორდერ ბოქსი. და კიდევ რაღაცა შეიძლება გქონდეს. ეგრე ანუ ეგ ვარიანტი დეკორეიშენი. კაი, დავაკეთოთ ეს ორივე, ატექსტი იყოს. Ну თქვენ ახლა ერთხელ რო გამოიყენებთ, იგივე შეგიძლიათ რო გადააკოპიროთ ხოლმე და მე უბრალოდ ახლა რო წამოვიღე text decoration იყოს ნანი და აბსოლუტურად ყველა ტექსტზე box sizing border box-ზე მინდა რომ რომ პადინგების მოდან არ დაემატოს კიდევ კონტენტს. ეხლა მოდი უბრალოდ გავსტილოთ აი ეს კონტეინერი, რომელიც ვახსენე. პირველ რიგში ამ კონტეინერისთვის დამჭირდება, რომ განსაზღვრო მაქსიმალური სიგანე, რაც შეიძლება დაიკავოს მოცემულმა კონტეინერმა ნებისმიერ რეზოლუციაზე. პირველი ვარიანტი იქნება მაგალითად, რომ აი დავწერო მაქსიმალური სიგანე და მოდი განსაზღვროთ, რომ ამ კონტეინერის მაქსიმალური სიგანე იყოს მაგალითად 1200 პიქსელი და ამაზე მეტ სიგანეს არ დაიკავებს, რაც არ უნდა დიდი რეზოლუციით გახსნა კონტენტი. ხოლო როდესაც 1200 პიქსელს ჩამოცდება და შევედი ვებგვერდზე ისეთი რეზოლუციით, რომელიც არის 1024 პიქსელი ან მობილურის რეზოლუცია ან ასე შემდგომ, უკვე შემდგომში დაიკავოს 100%. ანუ ეს იმისთვის ჭირდება, რომ როდესაც მაქსიმალურ სიგანეს ჩამოცდება, ანუ 1199 პიქსელითაც რო გახსნა კონტენტი, უკვე დაიკავებს 100%. და ეხლა მე რაღაცა ბლოკს ვაკეთებ, რომელიც მინდა რომ განთავსებული იყოს ზუსტად ცენტრში და X ღერძზე მარჯვნივ და მარცხნივ დაშორებები განთავსდეს ავტომატურად. ამისთვის გამოვიყენებ merging properties. თუ მინდა Y ღერძზე რომ დაშორება მქონდეს, მაგალითად ზემოდან და ქვემოდან იყოს 20 პიქსელი, დავწერ 20 პიქსელს, ხოლო მეორე პარამეტრი არის უკვე X ღერძი და X ღერძზე მინდა რომ ავტომატურად განთავსდეს ეს კონტენტი. ანუ 1200 პიქსელი იქნება კონტენტიდან გამომდინარე, ხოლო სივრცეები რაც გვექნება გვერდებზე, მაგალითად დაგვრჩა 500-500 პიქსელი, ავტომატურად გაანაწილებს ამ დაშორებებს, რაც იმის შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ეს კონტეინერი იყოს X ღერძზე ცენტრში განთავსებული. რამხელაც იქნება თვითონ იმხელა კონტენტს დაიკავებს და გვერდებზე სივრცეები ავტომატურად განაწილდება. იმისთვის, რომ ეს კონტეინერი გამოაჩინოთ ვიზუალურად, ასე ვთქვათ, background-ის ფერსაც დაუწერ, უბრალოდ გამოჩნდეს და გამოიკვეთოს. იყოს მოდი ესეთი ფერი. და ამ კონტეინერს შეგვიძლია სიმაღლეც დავუწერ. ეხლა მე სიმაღლეს იმიტომ ვიწერ, რომ უწერო უბრალოდ დაგანახოთ, თორე სხვა შემთხვევაში კონტეინერს რამდენი შვილი ელემენტიც ეყოლება, იმის მიხედვით შეიცვლება კონტენტი. ანუ ხელით ესა გაწერა არ დაგჭირდებათ. მე იმიტომ ვუწერ, რომ ეხლა შეგვიძლია არაფერი კონტენტი არ მოგდე, ვიზუალურად დავინახოთ ეს ყველაფერი, მაგალითად იყოს 500 პიქსელი. და მივიღებთ ესეთ რაღაცას. ანუ არის კონტეინერი, არსებული კონტეინერი, რომელიც იკავებს ფიქსირებულ სიგანეს 1200 პიქსელი, რა რეზოლუციითაც არ უნდა გახსნა. ეხლა მე მაგალითად აი ესე რომ ამ რეზო რაღაც დიდი მონიტორით რომ შევიდე, მაინც დაიკავებს 1200 პიქსელს, იმიტომ რომ მაქსიმალური სიგანე იქნება. ხოლო როგორც კი 1200 პიქსელს ჩამოცდება, ეხლა ინსპექტ ელემენტი რო ჩავურთო და უკვე ინსპექტ ელემენტის დახმარებით ხო ვიუპორტის ზომა იცვლება, იმიტომ რომ ეს ინსპექტ ელემენტი თავის ადგილს იკავებს და აი როგორც კი 1200 ჩამოცდება, უკვე დაიკავებს 100%. და გაყვება ელასტიურად ნებისმიერ ტიპის რეზოლუციას და ამ კონტეინერში გინდა არსებული კონტენტი რაც იქნება, შესაბამისად შეიძლება ფლექსურობით ჩამოვაგდოთ ერთმანეთის ქვემოთ ან სხვადასხვა ტიპის პრინციპით. ანუ ეს კონტეინერის პრინციპი ძალიან ხშირად გამოგვადგება იმისთვის, რომ ახლა ამ ვარდისფერი ბლოკის შიგნით კიდევ რაღაცის დამატება რომ მინდოდეს, ესეთი ტიპის ბლოკი რომ განსხვავებული სტილებით რომ იყოს, იქაც შემიძლია რომ გამოვიყენო ეს კონტეინერის პრინციპი, თუ ერთ ხაზში, ერთ ზოლში მინდა რომ იყოს განთავსებული ბლოკები. ეს პირველი რაც შეიძლება გამოგვადგეს რესპონსივისთვის, როცა გვინდა რომ ელასტიური ტიპის იყოს კონტენტი. და მოდი ახლა აქ დავამატოთ რაღაც ელემენტები. მაგალითად დავამატოთ რაღაც ბლოკები. ხო, დავამატოთ ბლოკები, რომელსაც ნუ შემდგომში გავსტილავთ. და მოდი ესეთი ბლოკი იყოს, 5 იყოს მაგალითად. და მოდი დავწეროთ ახლა სტილები. პირველ რიგში ესეთი რაღაც დამჭირდება, რომ ამ კონტეინერს კიდევ ერთი შვილი ყავდეს, რომელიც იქნება ფლექსი, რადგან აი ეს ბოქსები განთავსდეს ერთმანეთის გვერდ-გვერდ. და ეს ბოქსები შეიძლება იყოს ფოტოები, შეიძლება იყოს ტექსტები, შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის კონტენტი. ამიტომ ამათშობელს მე დავარქმევ ფლექსს და ფლექსს დავუწერ შესაბამის სტილს. პირველ რიგში მინდა რომ ეს ბლოკები განთავსდეს ერთმანეთის გვერდ-გვერდ, ამიტომ გამოვიყენებ display flex properties. ნუ უკვე როგორ დამჭირდება ამათი განთავსება, მე უკვე დამატებით პარამეტრებს შესაბამისად გადავცემ, ჯერ უბრალოდ მინდა რომ ერთმანეთის გვერდ-გვერდ იყოს.
მოდი გავსტილოთ ეს ბოქსებიც, რესეთი აღარ დაგჭირდება და გავთიშოთ. გავსტილოთ ეს ბოქსებიც. ბოქსების შიგნით მოდი ჩავწეროთ კონტენტი, ტექსტი, ანუ 1 2 რაღაც რიცხვები რო გვეწეროს, 3 4. ვიცი რომ იმალებოთ მიდენი რო იმ 1200 პიქსელს გადასცდეს. ფლექსი ხო ეგეთ რაღაცას გვიკეთებს, რომ რამხელა ბლოკებით არ უნდა იყოს. თუ არ დაგავუწე, რომ ფლექს ურაფი ურაფი იყოს, ქვემოთ არ ჩამოაგდებს. მაინც ჩაეტევა ერთი. მე რომ გამოვთავო ურაფი, უნდა ვამატო სხვა ისა რა ქვია. ფერთი რო გამოგმოხდეს ისაცაც. კი, თავიდან ეხა ამას რო დაუწე, რაც არ უნდა დიდი ზომა დაუწე. და მაგრამ პატარები იქნება, ანუ მე ზომა. იქნება და ზუსტად იმ ზომას არ დაიკავებს. ახლა მოდი გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ ეს ბოქსები, ჩვენ მხოლოდ ფლექსი მიწერია, მეტი არაფერი, უბრალოდ ფლექსი აკეთებს იმას, რომ შვილ ელემენტებს ერთმანეთის გვერდიგვარ განათავსებს. ახლა მოდი ბოქსი გავსტილოთ. ბოქსი გავსტილოთ შემდეგნაირად, რომ სიგანე დაუწეროთ. მაგალითად 150 პიქსელი. Ну, ესე შეავსებს. Ну, არ აქვს პრინციპში მნიშვნელობა. სიგანე დაუწეროთ 150 პიქსელი და უკანა ფონის ფერით რომ გამოუკვეთოთ, დაუწეროთ და იყოს აი ესეთი ფერი. Ну, цимаглес айიღებს კონტენტიდან გამომდინარე, რადგან ტექსტები მიწერია, აი ესეთი რაღაცა მივიღეთ. ჯერჯერობით ერთმანეთის გვერდიგვერდ განთავსდა, და იმიტომ რომ არც დაშორებები, არც მერჯინები არაფერი არ მეწერა. შეგვიძლია რომ ეხლა ეს დაშორებებიც დავამატოთ პრინციპში, რომ უფრო გამოიკვეთოს ვიზუალურად და ვუთხრათ, რომ ყველა ბლოკი x ღერძზე განისაზღვრებოდეს შემდეგნაირად, ну 10 პიქსელი კონტენტს ორივე მხარეს დაშორება. ანუ ეს ხო მეორე ჩანაწერი ხო არის x ღერძზე და ეს პირველი არის y-ზე. y-ზეც თუ მინდა ჩანაწერი ჩაუწე, თუ არ მინდა რომ y ღერძზე და ჩანაწერი დაშორება კონტენტს და მარტო x ღერძზე მინდა რომ თანაბრად იყოს მარჯვენა და მარცხენა მხარეს დაშორება, გავაკეთებ ესე ჩანაწერს. ესე ჩანაწერი უცხო ხო არ არის ჩვენთვის? არა, არა. არა ხო? ძალიან კარგი. ხო, ანუ წარმოიდგინეთ ახლა merge left-ი 10 პიქსელი, merge right-ი 10 პიქსელი და ორი ხაზი. და თქვენ მიმართულებით როგორც აგვიხსნათ ისე. თან ანუ როცა x და y ღერძები ერთნაირი მაქვს, უკვე ორ ჩანაწერს ვაკეთებ. ანუ ესე აღარ დავწერ 0 კიდე და 10 პიქსელი, ანუ იგივე რაღაცა გამოდის და თან ორი ხაზით ნაკლებს წერ და გამარტივებულია. იგივე პრინციპი არის აი აქაც. merge 20 პიქსელი აუტორო დავწერე. და ნუ ესეთი რაღაც მივიღეთ, ანუ ეს ბლოკები ერთმანეთის გვერდიგვერდ განთავსდა, display flux-მა ესეთი რაღაცა გააკეთა. ახლა უკვე როცა დავაპატარავებ რეზოლუციას. რეზოლუცია როცა დაპატარავდება, თავიდან ამ ვარდისფერ ბლოკში განთავსდება ჩვეულებრივად და რადგან მე დამატებითი პროპერტი არ მიწერია, რეზოლუციის დაპატარავებაზე ბლოკებმა დაიწყო დაპატარავება. მე თუ არ მინდა რომ მაგალითად ახლა ეს ბლოკები დაპატარავდეს, რა რეზოლუციაზეც აღარ დაეტევა, თავიდანვე გავუწერ რომ flex wrap-ი wrap-ი კონდეს, იმიტომ რომ თუ არ დაეტევა ეს ბლოკები ავტომატურად ჩამოვარდეს ქვემოთ. flex wrap-ი კონდეს wrap-ი. თუ არ დაეტევა კონტენტი უკვე შესაბამის რეზოლუციაზე, მე კი არ მიწევს იმის განსაზღვრა, რომ ამ რეზოლუციაზე ჩამოვარდეს. როგორც კი არ დაეტევა, ავტომატურად ჩამოაგდებს, აი ერთი ჩამოაგდო ეხა. ეხა მეორე ჩამოაგდო. ხო, მაგრამ ანუ ეს პროპერტი, ფერტიზის პროპერტი არის ხო, იმისთვის, რომ სხვადასხვა რეზოლუციებზე გამოვიყენოთ და სხვადასხვა რეზოლუციებზე მოსარგებად გამოვიყენოთ. ფლექს ვრაფს გულისხმობ, ფლექს ვრაფს. flex wrap მისთვის გვჭირდება თუ არ დაეტევა რაღაც რეზოლუციაზე, ანუ მარტო რეზოლუციის დონეზე არ არის, შეიძლება იყოს დესკტოპის რეზოლუციაზე ჩვეულებრივად, რომ თუ რაღაც არ დაეტევა ჩამომიგდე ქვემოთ, ეს პრინციპი აქვს. უბრალოდ რესპონსივის დონეზე ყველაზე კარგად გვადგება მოცემული кейსი. ანუ ვიზუალურად თუ არ წვით რეზოლუციის, ანუ სხვადასხვა ტიპის რეზოლუცია თუ როგორ აქვს, ვიზუალურად თაფაზით ეს არაფერს არ წვით, ხო, ანუ ჩვეულებრივად. კი, როგორ არა, ნახე, ეხა აქ რო 10 ბლოკი მქონდეს ესეთი. და რესპონსივ საერთოდ, ანუ საერთოდ არ დავაპატარავებ რეზოლუციას. 10 ბლოკი მაქვს და მე აქ მიწერია flex wrap-ი. flex wrap-ი. ანუ თითოეული ბლოკი სიგანე არის 150. თუ რომელიმე არ დაეტევა, რა რეზოლუციიდან ამას საერთოდ გავთიშავ, გადავწერთავ. ეხა 1200 პიქსელი მაქვს. 1200 პიქსელიდან მე არ დამეტია ერთი ბლოკი და ერთი ბლოკი ჩამოვარდა. ანუ აქ რესპონსივი არაფერ შუაში არ არის, რაც კი არ დაეტია, ჩამოვარდა. მაგრამ flex wrap-ი რო არ მეწეროს ახლა აქ მიუხედავად იმისა, რომ მიწერია 150 პიქსელი, მაინც იმ ზომას არ დაიკავებს, ბევრად უფრო პატარაა ბლოკები, მაგრამ ერთმანეთის გვერდიგვერდ განთავსდა. მაგრამ flex wrap-მა ზუსტად და 7 ბლოკების სიგანე სწორად აიღო და რაც არ დაეტია, ჩამომიგდო ქვემოთ. ერთი კითხვა მაქვს, აი მაგალითად 6 რაღაცა ბოქსი მაქვს და მინდა რომ რეზოლუცია, როდესაც შემცირდება, მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი იქნება. ანუ 3 რო ჩამოიტანოს და 3 დატოვოს, მარტო ასე რა არ მინდა, მაგალითად რომ 1 ჩამოაგდოს ქვემოთ რაღაც რეზოლუციაზე, თუ არ დაეტევა,
ნეგატივე მაგ შემთხვევაში რომ 3 იყოს მარტო. მაშინ როგორი რაღაც უნდა გააკეთო, იცი? თითოეული ბოქსის სიგანე უნდა იყოს შობლის მესამედი ყოველთვის. ნახე, ეხლა აქ სიგანე მე დავწერე 150 პიქსელი, მაგრამ შემიძლია რომ აქ დამეწერა ესეთი რაღაცა. Calc property არ გამოგიყენებიათ, მე მგონი, უბრალოდ დავწერ ჯერჯერობით და გაჩვენებთ. ანუ შობელი არის ფლექსი, შობლის 100% გაყოფილი იყოს 3-ზე. და ესეთ რაღაცას მიჩვენებს. ეხლა აქ მერჯინი უწერია ამას ბევრი. ცოტე, აი ესეთი რაღაცა რო გავაკეთოთ. აა მერჯინი გვიწერია ბევრი და მერჯინი არ გვაწყობს ერთი წუთით. მოდი მერჯინს დროებით წავუშლი. აი ესეთ რაღაცას მივიღებთ. მერჯინი როცა მიწერია, ხო ემატება 10 პიქსელი კიდე და 10 პიქსელი კიდე, აი მაშინ ესეთ რაღაცას დავწერ. ამას მინუს 20 პიქსელი და უკვე დაიწება. ოკეი. ას პროცენტს მინუს 20 პიქსელი. ეს არის დამატებითი პროპერტი, რომლის დახმარებითაც უბრალოდ პროცენტულად განსაზღვრავ, რომ 100% ხო არის მშობელი, მშობელს გაყოფ სამ ნაწილად და ყოველთვის სამი ბლოკი და განთავსდება მოცემულ ბლოკში. აა მოდი კიდე ფიქლებს უნდა ჩავსვათ. მერჯნი რო გვაქვს აქ მინუს 20 პიქსელი. რაც ფიქსებს ზედმეტ. აი, ავიღოთ და აქ ჩავწეროთ. ცოტა რაღაც ფეისები აქვს, ფეისებზე აქვს ხოლმე გართულება. და ხო. -20 პიქსელი. ნინც არ დაეტია ამ რეზოლუციაზე, ხო? მერჯინები არ ყოფნის, ერთ ცოტა მეტი. ერთ ცოტა კიდე დავამატებ და აი, აქ 20 არ ყოფნის, კიდე დავამატებ. ცოტა. მას გამოვთავრე. მერჯინები არ გვინდა ჯერჯერობით მოკლეთ ამაც. Y-ებზე იყოს უბრალოდ. X-ზე არ გვინდა. ან უბრალოდ იმის თქვა მინდა და რომ calc property ცოტა ნაადრევი არის ხა ჩვენთვის. უბრალოდ შეგვიძლია რომ აი ამ პროპერტის გამოყენებით ავტომატურად დაითვალოს 3, ანუ სიგანე გაყოს 3-ზე. სიგანე რაც იქნება, ის გაყოს 3 ნაწილად და ყოველთვის ერთ ბლოკზე განთავსდება 3 ბლოკი. ანუ სიგანე კი არ იყოს 150 პიქსელი აუცილებლად, არამედ იყოს რაღაცა ფიქსირებული ზომა, მაგათაც აი 100% გაყოფილი 3-ზე და ყოველთვის 3 ბლოკს განათავსებს. ეხლა ესენი არ ჩანს განათავსება. რეზოლუციაზე განათავსებს 3 ბლოკს. შობლის მიხედვით განათავსებს 3 ბლოკს, იმიტომ რომ 100% გამყავს 3-ზე. 100% რო 2-ზე გამეყო, განათავსებდა უკვე შესაბამისად შესაბამისად რეზოლუციის მიხედვით ყოველთვის აიღებს რაღაც ფიქსირებულ სიგანეს. ანუ აქ 3, იმიტომ რომ 3 ბლოკი გვინდა, 4-ზე რო გამეყო, განათავსებდა 4 ბლოკს, პირველი, მეორე, მესამე. მოდი ამის ფერი შევცვალოთ. თორე ცუდად ჩანს. აი ესეთი პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. ანუ თუ დაუწერო 4-ზე გაიყოს 100% შესაბამისად 4-ად გაიყოფა და 4 ბლოკი განთავსდება. ეგეთ შემთხვევაში ნებისმიერ რეზოლუციაზე აი რომ დავაპატარავ, ყოველთვის დაიკავებს 4 ბლოკს და რაც არ დაეტევა ჩამოვარდება ქვემო შესაბამისად. აი აქ ხა ჩვენ შემთხვევაში ნუ ფლექსტროფი გამოვიყენეთ და ну флексропи, როგორც ვთქვით, მარტო რესპონსივზე არა, ისედაც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. თუმცა, შემთხვევაში უფრო გამოგვადგება ხოლმე რესპონსივის თემაში, მაგრამ ეხლა რესპონსივზე როცა ვსაუბრობ, ერთი ვარიანტი არის ის, რომ კონტეინერი აუცილებლად გვჭირდება ხოლმე, რომ რაღაც რეზოლუციას უნდა ჩამოცდება და იყავოს ფიქსირებული სიგანე. თუმცა, როცა გვინდა რომ რაღაცა რესპონსივის დახმარებით დავწეროთ, თავდაპირველად, როდესაც ამ ედიტორში მე ძირითადი კოდი სტრუქტურა ავაგე. აქ ერთი ეს მეტათეგი ვიცით მე მგონი ხო, რასაც აკეთებთ. კი, ეს შრიფტი რო იყოს ნებისმიერ ბრაუზერისთვის ახმად. კი, კი. და გვაქვს აგრეთვე მეორე მეტათეგი, რომელიც Visual Studio Code-ს როცა ვიყენებთ, ავტომატურად ემატება ხოლმე ეს მეტათეგი და ეს მეტათეგი გვჭირდება ზუსტად responsive-ისთვის და რაში გვჭირდება. ანუ ეს viewport-ის მიხედვით, ანუ ატრიბუტები რაც აქვს გაწერილი, viewport-ის მიხედვით კონტენტს ადიდებს ერთით, ანუ ერთით ზუმავს. ეხლა რას ნიშნავს ეს ერთით? ერთით გადიდება. ვიზუალურად რომ უკეთესად დავინახოთ ეს, მოდი ამას დროებით დავაკომენტარებ.
დროებით დავაკომენტარებ და როდესაც web გვერდით responsive-ს გავხსნიან, ჯერჯერობით ხო ესე ჩანს ვიზუალურად. ეხა inspect element-ში შევალ და როცა responsive-ი გვინდა რომ ნახოთ, ანუ ესე inspect element-ის დაპატარავებით ესე არ ნახოთ ხოლმე კონკრეტული მობილურის რეზოლუცია, აი აქ ზემოთ toggle device toolbar-ს რო დავაჭერთ, შეგვიძლია ავარჩიოთ კონკრეტული რეზოლუცია. აი აქ ის არზე დაჭერის დროს, iPhone-ზე როგორ გამოჩნდება, iPad-ზე როგორ გამოჩნდება, ან მიუთითოთ აქ კონკრეტული რეზოლუცია, რომ მაგალითად მინდა რომ აი 1024 პიქსელზე როგორ გამოჩნდება. შეგვიძლია ხელით მიუთითოთ, ან უკვე ისეთი device-ები, რასაც ხშირად ვიყენებთ, იმის მიხედვით შეგვიძლია რომ რაღაცა კონტენტი მიუთითოთ და დავინახოთ აი მაგალითად iPhone-ზე ეს ბლოკი როგორ გამოჩნდებოდა. როგორც ხედავთ ახლა ამ მომენტისთვის დიდი განსხვავება დესკტოპსა და მობილურ შორის არ არის, მხოლოდ განსხვავება ის არის, რომ რაღაც ბლოკები ვერ დაეტია და ჩამოვარდა. რეალურად 150 პიქსელი არის ამათი სიგანე. და მობილურის რეზოლუცია ამ შემთხვევაში ნახეთ არის სიგანე 375. ანუ 375-ში 150 ხო არ უნდა ეტეოდეს რეალურ ზომას რო იღებდეს ამ ბლოკებიდან გამომდინარე. ამიტომ, როდესაც ეს ტეგი არ მიწერია, ამ შემთხვევაში ეს web გვერდი არ არის mobile friendly, ასე თქვა და კონტენტი device-ის შესაბამისად ერთით არ ზუმდება. ანუ რეალურ ზომას არ იღებს ამ შემთხვევაში. იღებს desktop-ის ზომას, რომელსაც ვიზუალურად ესე გვიჩვენებს. და ამ შემთხვევაში ეს web გვერდი არ არის mobile friendly, რადგან შესაბამისი ტეგის დახმარებით კონტენტს ერთით არ ზუმავთ. ახლა რომ ეს კოდი ისევ დავაკომენტა, ამოვაკომენტარო უფრო სწორად. აქ უკვე initial scale-ი ერთით გაიზრდება და რა მოწყობილობითაც შევალ. ნახეთ უკვე როგორ შეიცვალა კონტენტი. 370 მქონდა, 375 მაქვს სიგანე, თითოეულ ბლოკზე მეწერა 150, 150 პლუს 150 300-ია და ორი ბლოკი დაეტია, მხოლოდ დანარჩენები ქვემოთ ჩამოაგდო უკვე. ანუ ეს ტეგი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ნებისმიერ რეზოლუციაზე რაც არ უნდა კოდი გვეწეროს ჩვენ რო მობილურზე აი ეს კონტენტი ესე ჩამიტვირთ, ეს ტეგი თუ არ გვიწერია, შესაბამისად mobile friendly არ იქნება web გვერდი. ეხლა მაგალითისთვის შეგვიძლია ვნახოთ რომელიმე web გვერდი, რომელსაც მოდი ონჯი ვნახოთ. ონჯი ვნახოთ. ონჯის წესით აქვს, მე მგონი, თუ სწორად მახსოვს, responsive-ი, აი ის ტეგი რო წავუშალოს მობილურზე როგორ გამოჩნდება. ისევ შევალ inspect-ში, ჩავთავ toggle device toolbar-ით, ნუ პრინციპში ერთხელ რო ჩავთავ თუ უკვე ჩანს მოცემული კონტენტი, აი ეს არის ახლა მობილურისთვის განკუთვნილი კონტენტი, რომელიც როგორც ხედავთ, ბევრად უფრო კარგად იწვრთება, ჯერ ფოტო არის, მერე ტექსტია, რომ მობილურიდან მარტივად იკითხებოდეს კონტენტი. ახლა მე ამის head-ში მოვძებნი იმ ტექსტს, რომელი ტეგიც ჩვენ წეღან დავამატეთ და აქ საკმაოდ ბევრი, აი ეს ერთი წუთით რომელი ტეგი იყო, აი ეს არის initial scale-ი, რაც მე წეღან დავამატე, viewport-ის მიხედვით რომ კონტენტი. ესენი ჩვენს უნდა ვისწავლოთ და ახლა ერთი ჯირისთვის ხდება. როგორ? ეხლა მომიწ ამ ბევრი მეტა ტეგებია. ა მეტა ტეგები არა, ამ შემთხვევაში ბევრი მეტა ტეგი არ უწერია, მაგრამ ჩარსეთი უწერია და კონტენტის შესაბამისი მეტა ტეგები, რომ აი SEO-სთვის მერე მაგ მეტა ტეგებს გავივლით. აი ეს არის მაგალითად Facebook-ზე რო გაზიარდება რა ეწეროს და მაგ მეტა ტეგებს გავივლით. ბევრი ისეთი რთული არ არის აქ რამე, უბრალოდ მინდა რომ ხა ამოვშალო აქედანვე აი delete ელემენტი. მეტა ტეგების შემთხვევაში ალბათ სამი როგორც ისა გვაქვს RSS CSS-ი, ესეთი რაღაც გვექნება, საიდანაც დავაკოპიებთ და გადმოვიტანთ რომ ძირითადი მეტა ტეგი რაც არის, ანუ გეტყვი როგორ რაღაც არის. ერთი არის რომ აუცილებლად Google-ის თემაში მეტა ტეგი რაც გვაქვს, ის აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ, რომ ჩვენი კონტენტი Google-ზე Google-ში შესაბამისად მოისერჩოს, ასე ვთქვათ. Facebook-ის მეტა ტეგებს დაამატებ თუ არა, შენზეა დამოკიდებული. შეიძლება საერთარგინდოს Facebook-ის მეტა ტეგი, Twitter-ის მეტა ტეგებს დაამატებ თუ არა, შენზეა დამოკიდებული. ანუ დეფოლტად ეს Google-ისთვის საჭირო მეტა ტეგი გჭირდება, თუმცა დაამატებითი რაღაცები უკვე რამდენად გჭირდება, იქიდან გამომდინარეობს. კარგი, აქ ხა დარეფრეშება მინდა, მაგრამ დარეფრეშებაზე წამეშლება პრინციპში კონტენტი. ერთი წუთი დარეფრეშებაზე არ მაწყობს აქ. კაი, პირიქით მინდა ისეთი გვერდი, რომელსაც არ აქვს. აი ერთი გვერდი, ეხა საერთოდ საკმაოდ რთულია რომ მოძებნოთ ისეთ web გვერდი, რომელსაც ეს მეტა ტეგი არ უწერია, იმიტომ რომ რა web გვერდი. რომ მითხარი მისამართი? ერთი წუთი ახლა ნახავ, აი მე ისე მომიშალა ნერვები, ტელეფონი შევეკი და ვერაფერი გავარკვიე. აი ერთი გვერდი იყო ხოლმე. Ну, ძირითადად როგორი რაღაც არის ხოლმე, ან mobile friendly-ა, ან შეიძლება ითქვას, რომ მობილურზე არის ცალკე აპლიკაცია დაწერილი, რომელიც მხოლოდ მობილურზე არის. როგორ? ან გიოჯი. აა, სწორად, ხერ. ერთი წუთი დაგიკოპირებ და ჩავაგდებ. ალბათ მობილურზე კონტენტი და მეორეთ ალბათ ეგეთ გვერდს თუ რაღაცა ძალიან არ დაგჭირდა და მეორეთ არის სტუმრები ეგეთ გვერდს მობილური. Ну, ძირთად მობილური დახსნი, ვიღაცამ რაღაც გადმოგიგზავნა ეს ნახე.
მოდი ახლა ნახოთ ამის ინსპექტში რა ხდება. გამოვედი და კომპიუტერი ჩევედი, იმიტომ რომ არაფერი არ ჩანდა. Ай нахот инспекцию проведет და toggle device toolbar-ით გავხსნათ, აი როგორ გამოჩნდება. აი ეს არის responsive. პრინციპში რაღაცები გასასწორებელი აქვთ. მაგრამ ბოლომდე არეული კონტენტი არ არის, რატო იცი? იმიტომ რომ აი რაღაც კონტენტი ერთმანეთის ქვემოთ არის დალაგებული. ანუ არ არის ისე რომ რაღაცები არ დაეტია ქვემოთ არის, მაგრამ აქ scroll-ი. ხო, აი ეს არის ცუდი кейსი, ნახეთ. ჰორიზონტალურად. აქ ეხა თქვენ სკროლავთ, მაგრამ ტელეფონით არის სკროლება ეს ყველაფერი. ხო, იმიტომ რომ ეს ერთი ერთზე, ასე ვთქვათ, 100% აქ როგორც ჩანს, ტელეფონშიც ისე არ ჩანს, ანუ რაღაც სხვა უბები არის ხოლმე და მოდი აი ნახოთ მეტატეგი. მეტატეგი უწერია, შესაბამის მეტატეგი უწერია, იმიტომ რომ რაღაც კონტენტი დაზუმებულია და შესაბამისად წერია. მაგრამ ცოტათი დასალაგებელი არის კონტენტი. მე ერთი გვერდი რაც მახსენდებოდა, ну рад რაღაც პირადი გამოცდილები და ნახე, ну ცოტა ისეთ ვებგვერდს გავხსნი, აღარ მახსოვს ახლა. ანუ ადრე ნახე, რომ არ ქონდა responsive. ხო, აი ეს გვერდია. ცოტა 22 გვერდი გამოხსენდა, მაგრამ ნახე, რა ხდება. ხო, მეთქინა ხო, სასტემელი კონტენტი პრივატ როა. როგორც desktop-ზე არის, ზუსტად აი მობილურის ჩართვის შემთხვევაში ზუსტად იგივე რაღაც მეტურთება. ანუ წარმოიდგინეთ, ახლა მე მობილურიდან უნდა გავზარდო კონტენტი, როგორი მოუხერხებელია, ხო? უნდა გავზარდო კონტენტი და ისე ჩამეტურდოს head-ში, რომ შევიდე. ჰედში ის მეტატეგი არ მიწერია, მე რომელიც მიზუმავს კონტენტს. ეხლა მაგალითად მოდი ამ კოდს ჩავაკოპირებ ინსპექტშივე. აი აქვე დავაკოპიროთ. უბრალოდ ჩემთან მინდა რომ შეცვალო და ნახოთ. როდესაც ვეუბნები ბრაუზერს რომ ერთი დამიზუმე კონტენტი. ნახეთ როგორ შეცვალა კონტენტი, როცა ის მეტატეგი ჩაუწერ. ერთი დამიზუმა და უბრალოდ უშველებელი სკროლი მაქვს აი აქ. და ანუ არ არის ხა ეს mobile friendly, მაგრამ კონტენტი როგორ დაზუმა ერთით და როგორ განსხვავდება desktop-ის ვერსია და mobile-ის ვერსია. აი, აქ უკვე უნდა იყოს mobile-ის ვერსია ჩატვირთული, რომელიც 375 პიქსელიდან იწურთება. ანუ ეს მეტატეგი რო არ გვეწერა, ხა ისევ ამოვშლია მეტატექს desktop-ზე როგორც ჩანდა, ისევ ისე გამოჩნდებოდა. დიწუთი დავარეფრეშოთ თავიდან როგორც იყო. და თავიდან desktop-ზე როგორც იყო, ზუსტად აი ესეთი კონტენტი მეწურთება. ანუ არ აქვს ამას mobile friendly, ამიტომ, როდესაც ვიყენებთ responsive-ისთვის საჭირო ტეგებს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, რომ აი ეს ტეგი და თვითონ editor-იც გვთავაზობს, რომ როგორც კი დაიწყებ ვებგვერდის წერას, ეს მეტატეგი თავიდანვე გააქვს, რომ შენ არ დაგავიწყე. ანუ ინსპექტორი ჩაუმატა ეს ტეგი, მაინც ხო არ გახდა ის mobile friendly ის გვერდი, იმიტომ რომ მერე ის არ არის შეცვლილი 100% და შორე ჩავწერეთ, ხო დავუშვათ მაქსიმალური ვიცი და ჩაულებრივი ვიცი და რაღაც. ეგ ეს სხვა პრინციპია, ეს უბრალოდ კონტეინერის პრინციპი განვიხილე და მე აქ უბრალოდ ის გაჩვენეთ, რომ როდესაც ეს ტეგი ჩაუწერეთ, გადგაადიდა კონტენტი, მაგრამ დამატებითი კოდი უნდა დაწერო, რომ ამ რეზოლუციაზე რაღაცები ესე არ ჩამეტვირთოს. ის დამატებითი კოდი არ უწერია და შესაბამისად მაინც ცუდად ჩანს, მაგრამ კონტენტი გაადიდა და ვიზუალურად ახლა მობილურიდან რო გახსნი, ამას უფრო დაინახავ, ვიდრე წვრილად რო ეწერა ზაღან. ანუ მთავარი პრინციპი რაც არის ამ მეტატეგის, აი ეს მინდო და მეჩვენებინა, რომ როცა ეს ტეგი გიწერიათ, შიგნით არსებული კონტენტი რაც გვიწერია HTML-ში ერთი ზუმდება device-ის მიხედვით, მოწყობილობის მიხედვით, რაზომის მოწყობილობითაც შეხვალთ იმის მიხედვით. აქ არის ჩამოცვლილი მაგალითად სხვადასხვა ტიპის მობილურები, ასე ვთქვათ, და iPad-ები, საერთოდ responsive-ის ვიუპორტები არის ნუ განსხვავებული. მობილური საერთოდ იწყება ხოლმე 480-დან, ზოგიერთი 600 პიქსელიდანაც იწყება, ტაბლეტები 1024-დან იწყება და ეს ლეპტოპების, აი შედარებით პატარა რეზოლუციის ლეპტოპი 1200 პიქსელი. ანუ ესეთი ძირითადი ტიპის რეზოლუციები რაც არის, ლეპტოპი სტანდარტული 1367-ია და 1920 არის ჩვეულებრივი მონიტორი. ან თუმცა აი მობილურისთვის არის ხოლმე განსაკუთრებით, რომ შედარებით დიდი ზომის მობილურისთვის იწყება ხომ წერას, რომ მე სხვადასხვა პატარა რეზოლუციებზე ჩაიტვირთოს. ჩვენ ახლა პირველ რიგში მოდი განვიხილოთ, მაგალითად 1024 პიქსელიდან თუ მინდა რომ შევცვალო უკანა ფონის ფერი და ამ ბლოკების სიგანე, როგორ შეიძლება რომ გავაკეთო. პირველ რიგში ეს ტეგი აუცილებლად მჭირდება, როცა responsive-ზე უნდა დავწერო ვებგვერდი. მეორე რაც დამჭირდება არის ის, რომ აი ერთი ვარიანტი ცალკე გავაკეთო CSS-ი ან აქვე ცუსუ ქვემოთ, აუცილებლად ცუსუ ქვემოთ დავწერო შემდეგი სინტაქსი. მედია, დავწერდა, მე განვიხილოთ. ანუ რა ხდება ახლა აქ? დავწერე მედიათეგი. მედიათეგი გულისხმობს იმას, რომ ამ ჩხილებში რაზომასაც მივუთითებ, ანუ მაქსიმალურ სიგანე როცა იქნება 1024 პიქსელი, გავხსნი ფიგურულ ჩხილებს, აქ დავწერ იმ სტილებს, რაც დამჭირდება 1024 პიქსელიდან.
ანუ როდესაც რეზოლუცია იქნება 1024 პიქსელი და როგორც გითხარით ტაბლეტების რეზოლუცია იწყება 1024 პიქსელიდან, ამ დროს მაგალითად აი კონტეინერის ბექგრაუნდის ფერი მინდა რომ ვარდისფერის ნაცვლად გახდეს მწვანე. აქ ისევ აღწერ კონტეინერის კლასს და კონტეინერს ამ შემთხვევაში უკანა ფონად გადავცემ მწვანეს და არა ვარდისფერს. ანუ ამ რეზოლუციის მერე უკვე 1024-ის მერე ჩამეტვირთება ეს სტილი და არა ეს ფერი. ანუ ეს ქვემოთ უნდა იწეროს აუცილებლად, რომ ჯერ დეფაულტად ეს სტილები ჩაგვეტვირთოს, როდესაც მივუთითებთ რეზოლუციას, იმ რეზოლუციაზე რა ზომასაც და რა სტილებსაც გადავცემთ, ჩაიტვირთოს შესაბამისად ის. მოდი ახლა შეიცვალოს, უბრალოდ იმას ავწერთ მედია რასაც. არ გინდა რომ შეიცვალოს, არ კლას არ აღწე. იმ შემთხვევაში წერ ამას, თუ გინდა რომ შეიცვალოს, თუ არ გინდა რომ შეიცვალოს, არ დაწერ. ეხლა მე 1024 იმიტომ დავწერე, რომ საერთოდ არის ხოლმე ესე, რომ 1024-მდე ერთი და იგივე ვიზუალი იტვირთება, იმიტომ რომ ეტევა იმ კონტენტში 1024-მდე, აი 4 ბლოკი ეტევა ერთმანეთის გვერდიგვერდ. და აი ტაბლეტზე არის ხოლმე განსხვავებული ვიზუალი, შეიძლება რაღაცების გადაწყობა მოგიწიოთ. და ამიტომ 1024-დან დავიწყე, რომ უკვე რესპონსივი საერთოდ 1024-დან იწერება ხოლმე. კაი, ეხლა მოდი ნახოთ რა ხდება. დავაპატარავთ რეზოლუცია. და 1024-ს შევხედოთ, აი აქ. 1024-ს როგორც კი ჩამოვცდი, გახდა მწვანე. და ინსპექტ ელემენტშიც ნახეთ, წაიკითხა ეს მწვანე ბექგრაუნდი და ვარდისფერს გადაესვა ხაზი, იმიტომ რომ პრიორიტეტი არის ის რეზოლუცია, რომელი რეზოლუციაზეც ვიმყოფები. ეხლა რადგან მე მეტი აღარ მიწერია, მეტი რეზოლუცია დარჩება მწვანე. მაგრამ თუ მინდა მაგალითად, რომ აი, როდესაც 768 პიქსელს ჩამოცდება, მე გახდეთ ბექგრაუნდის ფერი მაგალითად წითელი. ისევ ახალ მედია ტექსტს აწერ, ანუ რამდენი ბრეიკპოინტიც, რამდენი წერტილი სჭირდება, რომ რაღაც სტილები შევცვალო, იმდენ მედია ტექსტს აწერ. ანუ მედია, ეხლა აქ დავწერ მაგალითად, როცა იქნება მაქსიმალური სიგანე 768 პიქსელი. 768-ზე მინდა რომ ამ კონტეინერ კლასს მაგალითად კონდეს უკანა ფონის ფერი წითელი. ეხლა ეს გავტესტოთ როგორ მუშაობს. ანუ თავიდან არის ვარდის ფერი, მე უკვე მიწერია 1024-ზე მწვანე, ხოლო 768-ს როგორც კი ჩამოცდება. აი ამას დავუკვირდეთ. აქ ჩანს ხო, მე მგონი აქ რომ აპატარებ რეზოლუციას. 768-ს როგორც კი ჩამოცდა, ის მწვანეც გადაიხაზა და პრიორიტეტი არის უკვე 768 პიქსელზე გაწერილი სტილი. თუ კიდე დამჭირდება 768-ს ქვემოთ, მაგალითად დამჭირდა კიდევ ერთი რეზოლუცია მობილურისთვის უკვე მედია მაქსიმალური სიგანე 480 პიქსელი. ეხლა მე ისეთ ბრეიკპოინტებს ვიყენებ, რაც შეიძლება ხშირად დაგჭირდეთ. ანუ ეს არის დიდი ტაბლეტები, პატარა ზომის ტაბლეტები და მობილურის რეზოლუცია 480-დან. ამიტომ ესეთი რეზოლუციები ავიღე. აქ მაგალითად თუ მინდა რომ მობილურის შემთხვევაში ფერი კონდეს ფერი მოდი ვუთხრათ რომ იყოს ლურჯი. გადავცემ ისე ლურჯ ფერს. და როდესაც დავაპატარებ რეზოლუციას 480-ის მერე უკვე ჩამეტვირთება ლურჯი. და აი აქედანაც რომ გავხსნათ პირდაპირ მობილური კი მიტვირთავს პირდაპირ ლურჯს, კი არ მიტვირთავს ვარდის ფერს, მწვანეს ან სხვა ფერს. რა ფერიც დავადე მობილურის რეზოლუციაზე, მობილური კითხავს, აი 375 პიქსელი არის მობილურის რეზოლუცია და შესაბამისად წაიკითხავს აი ამ სტილებს, რომელიც მორგებული არის მისი რეზოლუციისთვის. ანუ ეს დავწერე ახლა ერთი სტილი. მე აქ შემიძლია რომ მეორე კლასის, აი მაგალითად სხვა კლასი აღწერო და აქ თუ მიწერია რომ აი ეს ბოქსები, რომელიც დავამატე ვარდისფერ ბლოკში, იყოს უკანა ფონის ფერია ეს რაღაცა სედლ ბრაუნი. შემიძლია რომ ერთ ბრეიკპოინტზე კიდევ აღწერო სხვა კლასიც. ანუ უბრალოდ ახლიდან ვიწყებ წერას და ახალ სტილებს ვუწერ შესაბამის ბრეიკპოინტზე. განსხვავება არაფერი არ არის, ეს არის ჩვენი რესპონსივი სულ. წერთ ბრეიკპოინტებს, რომელ რეზოლუციაზე მინდა რომ შეცვალო კლასები, რა სტილები მინდა რომ გადავცე და თავარი არის კიდევ რომ აი ეს ტეგი მეწეროს. რესპონსივისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ ეს საჭირო. მოდი ახლა აქ დავუწეროთ ამ ბოქსს, რომ მაგალითად ბექგრაუნდი კოლორი იყოს შავი. ან თეთრი იყოს, რომ უფრო უკეთესად გამოჩნდეს წარწერაც არის შიგნით. ბექგრაუნდ კოლორი.
და ესეთ რაღაცას მივიღებ. ახლა თავიდან არის ეს ბლოკები ყავისფერი. 1024 პიქსელზე ვუთხარი, რომ ვარდისფერი ბლოკი გამხდარიყო მწვანე, ხოლო ეს ბლოკები თეთრი და შესაბამისად უკვე რადგან დანარჩენ რეზოლუციაზე ამ კლასებს აღარ გადავეცი სხვა სტილები, წაიკითხა ისევ თეთრი და შემეცვალა მხოლოდ იმ კლასის სტილი, რომელიც გადავეცი კონკრეტულ რეზოლუციაზე. რამდენი კლასის აღწერაც მომიწევს, დავწერ ჩვეულებრივად აი ამ ბრეიკპოინტის შიგნით, აუცილებლად აი ამის შიგნით, იმიტომ რომ გარეთ თუ დავწერე, გარეთ იგულისხმება, რომ ეს რეზოლუციები მეწურთება აი აქამდე. მეორე პრინციპი, როგორც წერენ ხოლმე, მაქსიმალური სიგანე, ესეთი პრინციპით უფრო შეიძლება გაგიმარტივდეთ. მეორე არის მინიმალური სიგანე. მინიმალურ სიგანეში ცოტათი განსხვავება ის არის, რომ ვერ გვეწურთება ეს, ანუ ეს ვიზუალი ჩამეწურთება 1024 პიქსელამდე, მერე 768-მდე კიდე სხვა ჩამეწურთება, მაგრამ ამან რო ცოტა არ დაგვაბნიოს, ჯერჯერობით ჯობს, რომ აი ეს პრინციპი გავიგოთ, როგორ მუშაობს. თუ არის აქ რამე გაუგებარი, აი რასაკეთებს კონკრეტულად, აი რატო დავწერეთ ეს, რატო დავწერეთ ეს, რატო დავწერეთ და სტილები როგორ გვეცვლება რეზოლუციის მიხედვით. გასაგებია. რა ვიტყვი ყველაფერი გასაგებია, უბრალოდ ერთი რა ერთ ფოტოში გთხოვნიდება, ეხა რა სტილებით გაუწერე სხვადასხვა რეზოლუციებისთვის, ეს ერთ კონკრეტულ დივიზებს აუბრებ, ჩვენ რომელიც შევქმნით. მაგრამ ზოგადად მთლიანად, ანუ ბადიში რაც ხდება, ანუ მთლიანად როგორ ხდება ეს, იმიტომ ყველა კლასის ათითაოთ უნდა გაწერო, რაზეც დაგჭირდება რეზოლუციაზე, რომ შეუცვალო ვიზუალი. აი, როდესაც ჩვენ ბადიში გაუწერო და მე ბადის ზომის მიხედვით განსაზღვროთ არჩენი ყველაფერი, ეგრე არჩენი. არა, არა, ნახე როგორ, იმიტომ რომ შეიძლება შენ აბსოლუტურად განსხვავებული დიზაინი აწყო მობილურზე. ანუ დესკტოპზე სხვანაირად იყოს კონტენტი, მობილურზე შენ სხვანაირად გინდოდეს. აი, მაგალითად, მონეტის დავალება და მონეტის დავალება და ვაკეთებ რაღაცას, ხო? რისგანაც ვიწყებ, რომ გავხსნი მე ჩემს კომპიუტერს, ჩემს კომპიუტერის ეკრანს თავისი ის დაყო, ზომა რეზოლუცია არის რაღაც კონკრეტული მაქვს. მაგრამ მე როგორ გავსაზროს, ანუ კონკრეტულად რასაც ვაკეთებ, რამ ხელა არის და ანუ საიდან უნდა დავიწყო ამის კომპიუტერი? აი, დიზაინში გაქვს მაგალითად მოცემული, რომ ეს კონტეინერი იყოს 1200 პიქსელი. დიზაინში გაქვს მოცემული, რომ ეს იყოს 1200 პიქსელი. თავიდან არის 1200 პიქსელი. და იქ დიზაინში გეკნება მიხატული მობილურის რეზოლუციაზე როგორ უნდა შეიცვალოს კონტენტი. ანუ მაგალითად საიტი იწება ჰედერით. და ჰედერში მაქვს ნავიგაცია პირობითად და ლოგო. აი, რასაც დაუკერ, მე რა დიზაინერი რასაც მეუბნება, რომ დავუშვათ ამის სიგანე 1200 პიქსელი. ის მიხედვით რა ვაწყობ დანარჩენს უკვე ჰედერის ქვემოთ რა ის მოყვება რა სექციების და დილების მექნება ეს როგორ ჩამოყვებული ყველაფერი იქნება ადაპტირებული იმის მიხედვით პირველი რამდენიც იყო ანუ 1200 დი ანუ მაქსიმალური სიგანე ნახე იქნება მაქსიმალური სიგანე აი ხა მე კონტეინერის ზომა არ შევცვალე მაგრამ მე შემიძლია რომ ამ რეზოლუციაზე კონტეინერის მაქსიმალური სიგანე შევცვალო აი ხა 1024-ზე მე კი არ დავტოვებ 1000 აი თუ მინდა რომ მაგალითად მაქსიმალურ სიგანე კონტეინერსა შევეცვალოს ამ ბრეიკპოინტზე გავუწერო რომ მაგალითად თავიდან თუ 1200 არის 1024 პიქსელზე უკვე კონტეინერის მაქსიმალური სიგანე მინდა რომ აიყო 450 პიქსელი ანუ იმ ბრეიკპოინტში ვუწერ კლას ახალ სტილს რომელი სტილიც მჭირდება კონკრეტულ რეზოლუციაზე ეხლა დაწყებით რომ უბრალოდ მივყვები იმას, რამდენი უნდა იყოს პირველი დივი, რამდენი უნდა იყოს მეორე დივი, რასაც მეუბნება დიზაინერი და არა ის რომ ავიღო ერთი რაღაც კონკრეტული ზომა, რომლის მიხედვითაც უნდა დავალაგო მე დანარჩენი რამეები. ხო, აი კონკრეტულ ზომას არიღებ. აი აქ ეხა ფლექსი რაში დაგვეხმარა, ნახეთ, მე რო ფლექსი არ მქონოდა და ესენი დისპლეი ინლაინ ბლოკი ყოფილიყო, ესე ლამაზად თავისით არ ჩამოვარდებოდა რეზოლუციებზე. ანუ ჩემი მთავარი პრინციპი არის ის, რომ მე როდესაც დავიწყებ დესკტოპისთვის კოდის წერას, იმდენად მარტივი პრინციპი თავაწყო, როგორიც არის ფლექს რაფი, რომ თუ რამე არ დაეტევა, ავტომატურად ჩამოაგდოს და მე არ მომიწიოს მაგალითად, აი თითოეულ რეზოლუციაზე იმის გაწერა, რომ აი ეს რეზოლუცია რაღაცა არ დაეტია, ეხა ჩამომიგდო და ქვემოთ ანუ ფლექს რაპი თვითონ ამას აკეთებს. ანუ ფლექს როცა გამოვიყენებთ, ამიტომ რესპონსივზეც ძალიან დაგვეხმარება, რომ თვითონვე მილაგებს კონტენტს, ანუ ესე როგორ გამოიყურებოდეს. შენ ახსენე ჰედერი. აჰა. ჰედერზე არის ხოლმე ცოტათი განსხვავებული სტრუქტურა. განსხვავებული სტრუქტურა გამოიხატება იმით, რომ როდესაც ჰედერში, ასე ვთქვათ, მობილური ჩევდივართ, რაღაცა ბლოკი იქრება, აი ნახეთ. ციცუთე. აი რაღაც რეზოლუციამდე ჩანს ნავიგაცია, მაგრამ ამხელა ინფორმაცია საწა ნახე აქ სკროლი ძალიან ცუდად ჩანს. ამხელა ინფორმაცია სად უნდა წავიღო მობილურზე, ხო ეს ნავიგაცია ყველაფერი არ გამოჩდება. ამიტომ ესეთ შემთხვევაში, როდესაც რეზოლუცია დაბატარებდება და არ დაეტევა ხოლმე, ესეთი სტილის ვიზუალს აკეთებენ, ერთ მხარეს არის ხოლმე ლოგო, მეორე მხარეს ეგრეთ წოდებული ბურგერ აიკონი, რომელზე დაკლიკვისასაც უკვე იხსნება ის ნავიგაცია. ანუ აქ უკვე სხვა კონტენტი იხატება.
ანუ ამის დიზაინს უკვე დიზაინერი მოგაწვდეს, რომ ამ რეზოლუციაზე შენ ნავიგაცია ერთმანეთის გვერდიგვერდ კი არ უნდა განათავსო, არამედ ცალკე დივი უნდა გამოაჩინო, სადაც იქნება განთავსებული ნავიგაციის ელემენტები. Ну, это თავალება, როცა მოგცა ქრისტინამ, თავწერე, ну, გავაკეთე 1200 პიქსელი იყო თუ არ ვცდები, ისე რა ქვია, ჰედერის და ნავიგაცია რაც უნდა ყოფილიყო შიგნით და 1200 და ხედავ რა ჩემს ეკრანზე მარჯვნიდან და მარცხნიდან, ანუ Y ღერძებს და ძალიან დიდი მანძილია, მაშინ როცა XD XD ფაილში, მაკეტში ეგეთი არის, ხო, და იქვით რომ როგორ უნივერსალური იყოს ყველა ეკრანზე აქმადი იყოს თანაბრად. აი, ეს არის ზუსტად შენ კითხვაზე პასუხი. აი დიდ რეზოლუციიდან შეყვალ ნავიგაციის სიგანე იქნება 1200 პიქსელი. ანუ ეს კონტეინერ კლასი შეიძლება გამოიყენო ნავიგაციაზე, სექციებზე, ყველგან სადაც გინდა რომ ერთ ბლოკში იყოს ჩასმული. 4K რეზოლუციით შეხვალ. აი მე როგორც გითხარით, აი აქ მაგალითად ეს გავთიშოთ. აი ფათვალე რომ შევედი, აი როცა ვაპატარებ, ნიშნავს რომ მე დიდი ზომის რეზოლუციით შევდივარ. ანუ შევედი დიდი ზომის რეზოლუციით, პატარა არის კონტეინერი, რადგან 4K რეზოლუციაზე 1200 პიქსელი უფრო ნაკლები არის ვიდრე დეფოლტად. ახლა ჩემი ლეპტოპი 1367. 1367-ზე ესე ჩანს. კიდევ ასე ვთქვა, დიდი ზომის რეზოლუციით რომ შევიდე მოცემულ საიტზე, ყოველთვის ფიქსირებულად დაიკავებს 1200 პიქსელს. ხოლო უკვე როცა რესპონსივზე გადავდივართ, შეგვიძლია რომ ამ კონტეინერის ზომა კიდევ დავაპატარავოთ ბრეიკპოინტების მიხედვით. თუ 1024 პიქსელი ჩევან, აი შემიძლია ესეთ რაღაცა გავაკეთო. თუ შევალ 1024 პიქსელი, ჩვენ დაუწერეთ რომ მაქსიმალური სიგანე ყოფილიყო 980 პიქსელი, მაგრამ შემეძლო ესეთი რაღაცა დამეწერა, რომ სიგანე 100% კი არ იყოს, როგორც თავიდან დავწერე. სიგანე მაგალითად იყოს 90% ჩვენიდან გამომდინარე. ანუ რეზოლუციების მიხედვით თვითონ ახალ სტილებს წერ, რაც დაგჭირდება. ნახე, აქ 90 დაიკავა და გვერდებზე სივრცე დამიტოვა. 100% კი აღარ დაიკავა, როცა 1024-ს ჩამოცდა. თან ფერი შემეცვალა, თან 90% სიგანის მიხედვით და ყოველთვის რაღაც ფიქსირებულ კონტეინერშია განთავსებული. და ამის შიგნით რაც მექნება, ყოველთვის ამ სიგანეში იქნება, ისე რომ გვერდებზე თან სივრცეებიც მექნება. აი ნავიგაციაზე როცა გითხარით, ნავიგაციაზე ცოტა პატარა პრობლემა რაც შეიძლება შეგექმნათ არის ის, რომ ამას რო დავაჭერთ და ეს ბლოკი უნდა გამოჩნდეს, ეს მხოლოდ CSS-ის დახმარებით ვერ მივალთ ამ შედეგამდე. თქვენ CSS-ის დახმარებით შეგიძლიათ რომ რაღაცა ბლოკი, ანუ ეს ნავიგაცია ჩანს 1024 პიქსელამდე, 1024 პიქსელის მერე ქრება. მიხვდით ამ ეს პრინციპი როგორ მუშაობს? რაღაც ბლოკი ჩანს, display block-ი აქვს, ან display flex-ი აქვს, ხოლო რაღაც რეზოლუციის მერე display none property თუ გაგივლიათ, რას აკეთებს? Display none. კი, აკეთებს, არ გამოაჩინო საერთოდ კონტენტი. რო არ გამოაჩინო. მაგრამ აი ხა მაგრამ კონტენტს ის რა თქმა გამოჩნდეს. ამ შემთხვევაში შეიძლება ის რო გააკეთეთ, მედია რაღაცა იქ გაგრძელდება. იქ გაგრძელდება მედიაში, აი ხა მოდი გავაკეთოთ ეგეთი მაგალითი. გავაკეთოთ ეს კონტეინერი თალკე იყოს. ოღონდ ამ კონტეინერზე მოდი აღარ დაგჭირდება ეს ხელით სიმაღლის გაწერა, ეს არ გჭირდება. მე ხა გავაკეთებ. დავა მედიას, მედია იმაში რა ქვია, რა ქვია მაგას ტერმინოლოგიურად, ანუ ანუ ესე მედიას ბრეიკ პოინტები ეს თქო, ეს ეს ახენ იმდენი წერტილი. მაგრამ ყველაფერი განსხვავებული, რომელიც უნდა გამოჩნდეს სხვადასხვა იმაზე რა ქვია. ანუ ამას ზოგჯერ წერენ ხოლმე ცალკე CSS-ში, ოღონდ აუცილებლად დესკტოპის რეზოლუციის მერე უნდა ჩაიტვირთოს, ოღონდ ჯერ დესკტოპი იყოს და მობილური მერე უკვე მერე ჩაგვეტვირთოს. ან CSS-ის ბოლოში, ესე შეგიძლიათ, რომ სუსო ბოლოში იყოს, რომ აქ კომენტარში შეგიძლიათ მიაწეროთ, რომ responsive styles. თავი პრინციპი responsive-ზე ახლა რაც არის, არის ის, რომ სწორად გავწეროთ რეზოლუციებზე შესაბამისი სტილები. სხვა სინტაქსი არის შემდეგნაირი. მე ხა უბრალოდ ჰედერის მაგალითი მინდა გაჩვენოთ. აი ჰედერი შიგნით მექნება კლასი DB, რომელიც იქნება აგრეთვე კონტეინერი. მე ხო შემიძლია რომ ერთ და იგივე კლასი რამდენჯერმე გამოვიყენო. ანუ ჰედერის შიგნით მექნება კონტეინერი, რომელიც შიგნითაც იქნება რაღაც ნავიგაცია განთავსებული. მაგალითად ნავიგაცია, ნავიგაციის შიგნით მოდი ავაწყოთ კონტენტი. ნავი ული ლი და ა და მოდი ისე გავუმრავლოთ 4-ზე. ესეთი რაღაცა ავაწყოთ. და აქაც მოდი ავწეროთ ეს პრინციპი შეიძლება. გვაქვს მაგალითად რაღაცა ნავიგაცია და ლოგოც შეგვიძლია დავამატოთ. ჩემი ხმა ისევ მეორდ და სამომავლოდ. ჩვეულებრივი ნავიგაციას ვაწყობ, ეხა ხო რამე უცხო არ არის, რასაც წერ. უბრალოდ ნავიგაციას ვაწყობ HTML-ის დონეზე. და მოდი ამ შემთხვევაში ხა ინტერნეტიდან ამე იგივე ONG-ის ლოგო შემოვიტანოთ. ისე თუ მოგაქვთ ხოლმე რამე ფოტოები ინტერნეტიდან.
inspect element სხვა web გვერდების inspect აი ინსტალიდან წარმოვიდა ახლა ფოტო. ანუ დავაკლიკე კონკრეტულად იმ ელემენტს, რომელიც ინსტალი. ოღონდ ეგ მარტივი ვერსია არის თუ არის ეგრე. და წარმოვიდა აქედან პირდაპირ. Ну ეს აქვე თუ ჩანს თუ არ და სორსიდან შეგეძლიათ რომ წარმოიღოთ კონკრეტული ფოტო. ეს გავთიშოთ მოდი. კაი, ეხა ჩვენ შემოვიტანეთ ესეთი რაღაცა, ეს არის მოდი ლოგოს ზომა დავაპატარაოთ, თორე ძალიან ძალიან ცუდი ცუდი ზომა აქვს და ლოგოს დავუწეროთ. Logo class დაუწეროთ რომ მაგალითად სიმაღლეში იყოს 100 პიქსელი, ხოლო ამისი შვილი image tag-ი იყოს მშობლიდან გამომდინარე ყოველთვის 100%. ანუ მშობლის ზომა გაიზრდება 100 პიქსელი იქნება და იკავებს ესეც 100%. დაპატარავდება შესაბამისად ლოგოც დაპატარავდება. Logo image რა აღარ მიხდება. Logos შვილი არის image-ი, logo არის აი ეს კლასი, logos შვილი არის image-ი. და ჰეით 100% და კაი შევინახოთ. კი, რატო არ დაპატარავდა ეს? ვნახოთ ახლა. ჰეით 100%, ჰეით 100 პიქსელი. რაღაცა. ატეკი, ხო ეს display block-ი არ არის ამ შემთხვევაში. ატეკს ხო default-ად არ აქვს რამე display property და შესაბამისად ვერ ხედავს ამ შემთხვევაში შვილ elements რო რაღაცა აქვს და ატეკზე ამიტომ დამჭირდება display block-ის დამატება. ატეგი image tag-ი default-ად display property-ები ხო არ აქვს და მე ვიხა display block-ს უბრალოდ იმიტომ ამატებ, რომ მინდა რომ აი შვილის სიმაღლე რაც მიწერია ის აღიქვას შესაბამისად. დავაპატარავთ მოდი 80 პიქსელი იყოს. მაქვს logo და ნავიგაცია. ეხლა უბრალოდ მინდა რომ ეს ორი რაღაცა განვათავსო ერთმანეთის გვერდიგვერდ. ამისთვის მე მაქვს უკვე შექმნილი flex კლასი და შემიძლია რომ გამოვიყენო ხო ამ element-შიც. ცალკე რა აღარ დავუწერო flex-ი, აქ მაქ flex-ი და შემიძლია რომ ეს flex კლასი გამოვიყენო აი აქვე. ხო შემიძლია რამდენიმე კლასი მიუწერო element-ს. ანუ ესეთ ჩანაწერი თუ შეგხვედრია, თუ გაიკეთებიათ. ანუ ეს კლასიც იქეთებს ეს კლასი. კი ბატონო. ენეფი, იმიტომ რომ ხანდახან არის რომ 13-ხა 3 მოვაკლებ ხოლმე მაგითან 14. კი ბატონო, ანუ ჩაულებრივი ჩანაწერი. მე 13-ით შეგიძლიათ, უბრალოდ space-ებით უნდა იყოს აუცილებლად გამოყოფილი, რომ თუ space-ით არ იქნება გამოყოფილი, იგულისხმება რომ ერთ ეგვე კლასი არის და შესაბამისად იმ შედეგს ვერ მივიღებთ. ანუ ნახეთ ახლა, ანუ ეს მშობელი ელემენტი ლოგოსა და ნავიგაციის მშობელია და შესაბამისად display flex-ი გადავეცით. ახლა უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ flex-ის სხვა პროპერტებიც. ეს ლოგო თუ მინდა უკიდურესად მარცხნივ მაგალითად და ნავიგაცია უკიდურესად მარჯვნივ, justify content-ის რომელ პროპერტის გამოვიყენოთ? Space between. კი ბატონო, აქვე დავწერო ჯერ justify content space between-ი. და ახლა უკვე ვერტიკალურად მინდა რომ ეს ლოგო და ნავიგაცია ერთმანეთის მიმართ გაცენტრდეს. რომელ პროპერტი? Align item center. როგორ? Align item center. Align items, ანუ როცა ვერტიკალურად მინდა რომ ნავიგაცია და ლოგო გაცენტრდეს ერთმანეთთან მიმართებაში. გამოვიყენებ align items და align items ვეტყვიროთ ცენტრის მიხედვით განთავსდეს. ანუ შვილი ელემენტები ნახეთ ლოგოს მიმართ გაცენტრდა ნავიგაცია და ყოველთვის ლოგოს ზომა რაც არ უნდა გაიზარდოს, შესაბამისად ეს ელემენტებიც მასთან მიმართებაში იქნება ცენტრში განთავსებული. ეხლა ეს სტილებიც მოდი გადავაკოპიროთ და CSS-ში დავწეროთ და flex class რო ვიყენებთ პრინციპში იქ შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. მივიღეთ შესაბამისი ვიზუალი. და ნუ აქ ახლა დამატებითად შეგიძლიათ რომ რაღაცები გასტილოთ, რომ ფერი შეუცვალოთ, ფონტის ზომა და ასე შემდგომ. მაგრამ მაგალითად გჭირდებათ ესეთი რაღაცა, რომ როდესაც რეზოლუცია დაპატარავდება, აი ნახეთ რაღაც რეზოლუციაზე უკვე აღარ დაეტევა. ეხლა რომ შევიდეთ მაგალითად მობილურიდან ნახეთ ნავიგაცია ქვემოთ არის. ესეთი ვიზუალი რეალურად მობილურებში არ არის ხოლმე. ანუ ლოგო ცალკე და ნავიგაცია ქვემოთ, ესეთი ტიპის ვიზუალი გვაქვს ხოლმე. ანუ აქ ნავიგაციის ნაცვლად რაღაც ესეთი ტიპის აიკონი ჩნდება. და ამაზე დაკლიკვისას იხსნება უკვე ნავიგაცია. ამ შემთხვევაში ხა რა დაგჭირდება? პირველ რიგში, როდესაც 480 პიქსელზე ვიქნები ეს ნავიგაცია დავფარო და გამოვაჩინო სხვა კონტენტი, რომელიც 480-მდე არის დაფარული. მოდი გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. პირველ რიგში ეს ნავიგაცია, რაც მაქვს აქ, აი ეს ნავიგაცია 480 პიქსელზე დავფარო, ანუ ამ რეზოლუციაზე ჩაუწერო რომ ნავიგაცია იყოს display none-ი, ანუ გავაქრო დავფარო.
Explain nani am rezolutsiaze amisi gamochena agar minda da shesabamisat uke navigatsia nakhet agar gamochteba marto logo chans ratga navigatsias utseria ro es ipos display nani kholo ak navigatsias da slot minda ro gamoachino ai magalitsat eseti tipis aikoni am shemtkhovashi kha rogori ragats mekneba gaketebuli es navi es burgeris aikoni mekneba ak chagdebuli tavidanve თუმცა თავიდან არ გამოვაჩენ. ანუ HTML-ში ეს მეწერება ჩვეულებრივად. უბრალოდ ვეწყურო ამ რეზოლუციაზე არ გამოჩნდეს, ამ რეზოლუციაზე გამოჩნდეს. ამისთვის მოდი გავაკეთოთ, აი უბრალოდ ბურგერს დავწერ, რომ შეიძლება იყოს აქ რაღაც ფოტო განთავსებული, ან რაღაც აიკონი იყოს განთავსებული, რომელზე კლიკის დროსაც უნდა ვაჩენდე რაღაც კონტენტს. თავიდან იქნება ბურგერი. უბრალოდ თავიდან ვეწყირო არ გამოჩნდეს ეს ბურგერი. ანუ რეზოლუციამდე ვეწყირო ბურგერი იყოს დისპლეი ნანი. ანუ გადანაცვლებას ვაკეთებ, ნავიგაცია ჩანს, ეს არ ჩანს, ნავიგაცია დავფარე, გამოვაჩინე ეს. და რა რეზოლუციაზეც ნავიგაციას გავაკროპ, ამ ბურგერს გამოვაჩენ. Display block. მიხვდით პრინციპს? კი, მე. მოდი, ცოტათი რომ გამოვაჩინოთ, ფერები დავწეროთ, ფონტი გავზარდოთ, რომ უფრო კარგად ჩანდეს, ასე ვთქვათ, ფონტის ზომაც იყოს. მოდი, მოდი იყოს 40 პიქსელი არაუშავს და იგივე რაღაც დავწეროთ ნავიგაციის ლისტებზეც, რომ ნავიგაციაც ჩანდეს უფრო. აა დავწეროთ, რომ ესე იგი ნავიგაციის ატექს კონდეს ეს სტილები. აა და ხო. პრინციპში ამ სტილების გაწერა აქედანვე შეგვიძლია. კაი, მოდი გავაკეთოთ ახლა ესეთი რაღაცა. მიუყვეთ რეზოლუციის მიხედვით. თავიდან გვაქვს ნავიგაცია, ჩანს ეს home home home-ი და როდესაც ახლა მე რეზოლუცია შევცვალე აქ 768-ზე ჩავაგდე, მობილურზე არა, მობილურამდე, იმიტომ რომ პატარა ზომის და ტაბლეტებზეც ნავიგაცია აღარ დამეტევა უკვე და აქედანვე მოვახდინე ამათი გადაწყობა. თავიდან ჩანს, დავაპატარავე რეზოლუცია 768-ს დაველოდები. 768-ზე უკვე ნახეთ რომ ვაპატარავე ფოუმი იმდენად დიდია რომ აღარ დაეტევა. ამ რეზოლუციაზე ხა 768-ზე დავფარე ნავიგაცია და გამოვაჩინე ის ბურგერი რომელიც მჭირდება რომ მობილურზე გამოჩნდეს. ანუ მე ტექსტი ჩავწერე, მაგრამ შეიძლება აიკონი გქონდეთ, აქ ფოტო გქონდეთ, ფოტოსახით გქონდეთ ჩასმული, ან რაღაც დივი იყოს აწყობილი, ისე რომ სამი ხაზი იყოს განთავსებული. და ამაზე კლიკის დროს უნდა გამოვაჩინო რაღაც ახალი დივი. ან ის კი არა რომელიც დავფარე, არამედ ახალი დივი, რომელსაც განსხვავებული ვიზუალი ექნება. აი როგორც აქ არის განსხვავებული ვიზუალი, position absolute-ით ეფარება უკვე ზემოდან ნახეთ. აი position absolute-ით ეფარება ახალი დივი, რომელიც გამოჩდება რაღაცის კლიკის დროს. აი კლიკის დროს რო გამოიძახო რაღაც ფუნქცია, კლიკის დროს ეგ უკვე JavaScript-ი დაგვჭდება მაგაში. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ მაგალითად ამის hover-ზე, ბურგერის hover-ზე რაღაც დივი გამოვაჩინო. ჰოვერზე ხო შემიძლია რაღაც სტილები განსაზღვრო, რაღაცა თავიდან ჩანდეს, რაღაცა არ ჩანდეს, მაგრამ მაუსის გადატარებაზე გამოვაჩინო. აი ხო მაგალითად გავაკეთოთ ერთი დივი. ეს ნავიგაცია ცოტათი ის არის ხოლმე, რა ქვია, ცოტათი შეიძლება რაღაც თავიდან არ იყოს, ასე ვთქვათ, მარტივი, როცა JavaScript-ს არ ვეხებით, მაგრამ პრინციპი არის ძირითადად აი ეგ, რომ რაღაცა ერთ რეზოლუციაზე ჩანს, რაღაცა მეორე რეზოლუციაზე არ ჩანს. ანუ ეს პრინციპი არის, რომ აქ რასაც გავუწერთ, აი აქ იმის მიხედვით წაიკითხება კონკრეტულ რეზოლუციაზე. თქვენ თუ ახლა მაგალითად გახსნით ტაბლეტი, ტაბლეტზე რა რეზოლუციაც გიწერი, რა სტილებიც გიწერიეთ, ის ჩაგეტვირთებათ. ოღონდ მნიშვნელოვანი არის, რომ მიუყვეთ დიზაინს, რა გვიფუჭდება კონკრეტულ რეზოლუციაზე და ის გამოვასწოროთ იმ რეზოლუციაზე. ახლა პირველ რიგში ამ რეზოლუციაზე მაგალითად აი აქ არაფერი არ გვიფუჭდება ისეთი, მაგრამ შეიძლება გქონდეს ესეთი შემთხვევა, რომ როცა რეზოლუციას ვაპატარავებ, რაღაცა ბლოკი იჭრებოდეს. აი აქ მაგალითად ახლა სკროლია. შეხედეთ, ამ ბლოკს უწერია, რომ overflow იყოს auto. ანუ როცა არ ჩაეტია, სკროლი გამეჩინა. მაგრამ როგორც კი დავაპატარა რეზოლუცია უკვე მობილურზე როცა მოვედი, უკვე ერთმანეთის ქვემოთ განათავსა ბლოკები. ანუ ესე ახლა მობილურისთვის ბევრად უფრო მარტივად იკითხება კონტენტი. ვიდრე ესე რო ქონოდა, წარმოიდგინეთ, აი ესე. აი ყველაფერი როგორ როდესაც დესკტოპიდან შედიხართ, ბევრი ინფორმაციის მიღება ერთდროულად შესაძლებელია, რომ ამასაც შევხედოთ, ამასაც შევხედოთ, ამასაც შევხედოთ, მაგრამ მობილურზე სკროლავ ხო და ჯერ ერთი კონტენტი უნდა ჩაგეტვირთოს, მერე მეორე კონტენტი, მერე მესამე კონტენტი. ეხლა მე ბლოკები რაც გადავალაგე, აი ეს ბლოკები. ჩათვალეთ, რომ აქ არის განთავსებული ერთი სექცია, მეორე სექცია, მესამე სექცია, მეოთხე სექცია, ან მეხუთე დივი, მეექვსე დივი, სხვადასხვა ბლოკები, რომელიც მობილურზე იწერება შესაბამისად. აი აქ უკვე მობილურზე მე შემიძლია რომ ამ ბლოკების
ბოდიში შეგაწყვეტინეთ ეს რადგან ფიქსირებული ზომა გვაქვს 150 პიქსელი მითითებული მაგიტომ არის ასე მაგრამ ხო შეიძლებოდა ისე მიგვეთითებინა რომ მთლიანი მობილურის რეზოლუციის სიგანე დაეჭირა როცა მობილურზე გადავიდოდით კი ბატონო ამ შემთხვევაში აი ამ box ვეტყვი რომ ამ რეზოლუციაზე დაიკავოს სიგანეში 150 პიქსელი კი არა არამედ სიგანეში დაიკავოს ყოველთვის 100% ანუ თავი დაიკავოს 480 იმას რო ჩამოწდება პიქსელს ხო? კი ბატონო და დაიკავებს ახლა 100% დაიკავა. მანამდე 150 იკავებს მაინც. თუ მინდა რომ მაგალითად 768-ზე დაიკავოს 50% დაუწერ აი აქ მაგალითად რომ ამ რეზოლუციაზე იყავი 50 აი იგივე სტილს გადავწერ აი აქ იყავი 50% ხოლო მობილურზე გახდი 100%. ანუ საერთოდ კონტენტი ეგრე ეწყობა ხოლმე რომ აი რაღაც რეზოლუციაზე იკავებს 50 ბევრი მომივიდა, იმიტომ რომ 50 არ ვინა პრინციპში იყოს 45 მერჯინებიც მიწერია და მერჯინიც ხო იკავებს თავის პოზიციას და თავის ადგილს. ანუ თავიდან ჩანს ხოლმე ესე, ყველაფერი. მე ტაბლეტზე ჩანს ხოლმე თუ 4 ბლოკი არის, ორ-ორად განაწილდება ხოლმე, რომ აი თანაბრად იყოს გადანაწილებული, რომ ვიზუალშიც არა იდეოს, ხოლო მობილურზე უკვე ეს ბლოკები უნდა ჩაიტვირთოს სათითაოდ, რომ მობილურიდან უფრო მარტივი არის ესე ყველაფრის საქმე, ვიდრე აქ რო 7 ბლოკი იყოს, უნდა გაადიდო კონტენტი და კარგად წაიკითხო. მობილურის შემთხვევაში ყველაფერი იკავებს ვიუპორტიდან გამომდინარე 100% და წასაკითხად ბევრად უფრო მარტივი არის. ეხლა ესე რო გახსნა აი კონტენტი ესე გვეჭირდება. აი ხლა ისევ იმ მეტა ტექსტს დავაკომენტარებ, რომელიც მეწერა. ჩათვალეთ, რომ ეს ტეგი არ მიწერია, რა განსხვავება კიდევ რომ დავინახოთ. თქოს ეს ტეგი არ მიწერია. ამ შემთხვევაში ნახეთ, მაქვს ჰორიზონტალური სკროლი და მეჭირდება რომელი რეზოლუცია, 1024-ის რეზოლუცია. და წარმოიდგინეთ ახლა მობილურიდან რომ რაღაცა გახსნათ და ჰორიზონტალური სკროლი გქონდეთ. ანუ ეს mobile friendly არ არის. მე თუ ისევ რაღაცებს გადიდება, რაღაცების დაპატარებობა იქ სკროლი მაქვს და მოუხერხებელია რაღაც კონტენტის ნახვა. ეგ კონტენტი არ არის mobile friendly. მიუხედავთ იმისა, რომ აქ მედია ტეგები მიწერია შესაბამისი რეზოლუციისთვის, მაგრამ ეს ტეგი, მეტა ტეგი მჭირდება იმისთვის, რომ კონტენტი რეზოლუციის მიხედვით დაზუმდეს ერთით და ვიზუალურად თითოეული კონტენტის სიგანე რეალურად აღიქვას მოცემულმა დივაისმა. ამიტომ, როდესაც დავუმატებ, აღარც ჰორიზონტალური სკროლი მაქვს ახლა. და კონტენტი შესაბამისად იტვირთება. აი, აქ რასაც ხედავთ, როგორც გითხარით, შეგძლიათ რომ შეცვალოთ რეზოლუციები, აი ამ მობილურზე როგორ გამოჩდება, ისე როგორ გამოჩდება, თუმცა შეიძლება იყოს მაინც განსხვავება, როცა თქვენი მობილურით გახსნით, რაღაცა მცირე სხვაობა შეიძლება იყოს. ანუ 90% რაც აქ ჩანს, აი ბრაუზერის toggle device toolbar-ში, 90% ემთხვევა მობილურზე, რასაც გახსნით იგივე კონტენტს. თუმცა შეიძლება იყოს ხოლმე მაგალითად აი iOS აქ ხოლმე ცოტა პრობლემები, რომ რაღაცეებს ისე ვერ კითხულობს, როგორც Chrome-ი კითხულობს მაგალითად და შეიძლება რაღაცა ცოტა განსხვავებულად ჩანდეს. ანუ შეიძლება ეგ უკვე მობილური მოწყობილობიდან გამომდინარე განისაზღვროს. მაგრამ საბოლოო ჯამში 90% შეგიძლიათ, რომ აი ამის გამოყენებით, ისე რომ ყოველჯერზე Git-ზე არ აიტანოთ და მე Git-ის ლინკი არ ხსნათ ყოველჯერზე მობილურში, აი აქვე ამ toggle device toolbar-ით ნახოთ რეზოლუცია რო დაპატარებდება, მოგწონთ ის ვიზუალი, რაც გაქვთ აწყობილი, როგორც ჩანს. გახსენით მობილურით მოგეწონებათ თქვენი აწყობილი კონტენტი. თუ რამე არ მოგწონთ იმ რეზოლუციაზე, რომელ რეზოლუციაზეც არ მოგწონთ, უკვე შესაბამისად ჩაწერთ style CSS-ში იმ media query-ში შეგნით კონკრეტულ class და stylus-ს, რაც დაგჭირდებათ, რომ შეცვალოთ. თლიანად აი ეს არის ბლოკების სტრუქტურა, ეს არის responsive-ის სტრუქტურა და როგორც გითხარით, flex-ი, როდესაც გავიარე, აი flex-ი ძალიან ბევრ რაღაცას გვიმარტივებს. Flex-ი რო არ მქონოდა, ეხა flex wrap-ი, აი ეს რო არ მქონოდა, ნახეთ რა ხდება. flex wrap-ი ხო ქვემოთ აგდებს თუ არ დაეტია და ამ შემთხვევაში ნახეთ როგორ პატარა ბლოკები ხდება და მიუხედავთ იმისა რომ ამ ბლოკებზე მიწერია 100% მაინც ესე არის განთავსებული ხა მე flex wrap-ი რო არ მქონოდა მომიწევდა რომ ყველა რეზოლუციაზე ხელით გამეზარდა ზომები ხა აქ მაგალითად აი box-ი 480 იყოს და რეალურად იმ შედეგს ვერ მივიღებ მაინც აი ძალიან ცუ შედეგს მივიღებდი flex-ი რო არ მქონოდა ბევრი უნდა მეწერა მაგრამ flex wrap-ის დახმარებით რაც არ დაეტია ავტომატურად ჩამომიღდა ქვემოთ ერთადერთი ის დაუწერე რომ განეში დაეკავებინა 100% ვიუპორტიდან გამომდინარე იმ რეზოლუციაზე, როცა მინდოდა რომ კონტენტი მთლიანად შეცვლილიყო. და კიდევ აი ეს კონტეინერის პრინციპი, რაც მე მიწერია, რომ დაიკავოს აქ 90%, ნახეთ, ჰედერიც ერთ ხაზზეა, ქვემოთ კონტენტიც მეორე ხაზზე. აქაც თუ იგივე რაღაცა დამჭირდება, ისევ კონტეინერ კლასი უნდა გამოვიყენო და ერთ სტრუქტურაში მექნება ჩასმული. აი ახლა მოდი ვნახოთ. მანდიოს განვიხილავ.
გავიტეთ instruct element-ში და დააკვირდით ხოლმე web guard-ების სტრუქტურას, როგორ არის შეცვლილი მობილურების შემთხვევაში. აი, ნახეთ, ერთ ხაზშია ჩამჯდარი, ნახეთ. ანუ კი არ არის რომ ლოგო მარცხნივ იყოს უფრო ეს ტექსტი შემოწეული და ასე შემდგომ. ანუ ერთ ხაზში არის ჩამჯდარი, რაც უზრუნველყოფს უბრალოდ ამ კონტეინერის პრინციპს. ეხლა ამის სექციაში რომ შევიდეთ, წეთეთ დავაინსპექტოთ. აქ სლაიდერია და მოდი აი ესე დავაინსპექტოთ. ნახეთ, რაღაცა ზომაშია ჩასმული, რაღაცა ფიქსირებულ ზომაშია ჩასმული. აი მაქსიმალური სიგანე, რაც განვიხილეთ. მაქსიმალური სიგანე როცა იყო 1250. დაიკავა, ხოლო მინიმალური ეს მინიმალური სიმაღლე არის ამ შემთხვევაში გაწერილი და merge 0 auto. ანუ ზუსტად ის პრინციპი არის გამოყენებული display flex align item center flex wrap ზუსტად ის პრინციპები რაც ჩვენ განვიხილეთ. ანუ ეს ბლოკები ახლა თავდაპირველად ნახეთ როგორ ჩანს. თავიდან ესე ჩანს. ანუ აქ თქვენი აზრით რომელი property იქნება გამოყენებული? Flex wrap-ი და აქ უკვე space between-ი არა და space around-ი რო არის. Space around-ი რაღაცა აქვს. მარჯვენა მხრიდანაც აქვს. ეს აშკარად ყველაფერი ხო ერთ სიგრძეზე იყო, ორი ქვემოთ არის ჩამოტანილი. შესაბამისად, ეს კონტენტი ეს ინტერი არის ალბათ და ყველაზე ერთად მოქმედებს ამ ორ ხაზზე, არა? კი ბატონო. მაგრამ space around-ი იქნება, იმიტომ რომ ქვედა ორ ელემენტსაც გარშემო ქონდა სივრცეები. კი ბატონო, კი ბატონო. და აი უკვე ამ რეზოლუციაზე ნახე, აი როგორც 768-ს ჩამოცდა უკვე, აქ დაიკავა ცენტრი. ანუ რაღაც რეზოლუციაზე თავიდან იყო justify content space around-ი, ხოლო რაღაც რეზოლუციაზე უკვე გახდა justify content space justify content center-ი. და კითხულობ შესაბამისად აი ამ სტილებს. Center stylebs. ანუ რაღაც რეზოლუციაზე შეიძლება დამჭირდეს justify content space between-ი, რაღაც რეზოლუციაზე შეიძლება დამჭირდეს justify content აი ხა მოდი ესეთ რაღაცა დავაკეთოთ. აქ დიდად ბევრი არაფერი არ შემეცვლება, მაგრამ მაგალითად აი ამ flex კლასის სტილი მინდა შევცვალო მობილურის რეზოლუციაზე და justify content space between its natslot მაგალითად მინდოდეს justify content center-ი. და ესეთი რაღაც მიუთითოთ, აი ეს 100% უკვე აღარ დამჭერდება ჯერჯერობით. ანუ ნახეთ ახლა როგორი რაღაცა დავაკეთე მე. თავიდან ჩვენს მაგალითში თავიდან მეწერა რომ ლოგოც ანუ ფლექსადაც ვიყენებდი justify content space between-ი გამომეყენებინა. მაგრამ როგორც კი რეზოლუცია დავაპატარავე და 100% ქონდა, უბრალოდ 480 პიქსელზე ვუთხარი რომ ცენტრში განთავსდეს. ნახეთ, ლოგოდან ეს ბურგერი განთავსდა ცენტრში და ეს ელემენტებიც განთავსდა ცენტრში. ანუ რეზოლუციების მიხედვით შემიძლია რომ justify content-ის property შევცვალო და სხვადასხვა სტილები გადავცე, რაც დამჭირდება. შეიძლება ერთ რეზოლუციაზე space between-ი მინდოდეს, მეორე რეზოლუციაზე ცენტრში მინდოდეს. ანუ დიზაინის გადაწყობა შემიძლია ჩვეულებრივად კონკრეტულ კლასზე იმ property-ის მინიჭებით, რა სტილიც მინდა რომ მიიღოს. ანუ ახლიდან აწყობ უბრალოდ სხვა რეზოლუციისთვის. აი ამას დავაკვირდეთ, აქაც ნახეთ, თავიდან როგორ ვიზუალს იკავებ და აი აქ უკვე ცენტრი დაიკავა. აი აქ უკვე ცენტრში არის განთავსებული და ამ რეზოლუციაზე ყველაფერი არის ცენტრში განთავსებული, რომ მობილურისთვის ბევრად უფრო კარგად აღიქმებოდეს. აი ამის კლიკზე უკვე ახალი ბლოკი იძახება. თქვენი აზრით ახლა აი ამ ბლოკი, ეს ბლოკი რასაც ხედავთ, როგორ შეიძლება იყოს აწყობილი? ყველაფერს ზემოდან ეფარება. როგორ? ალბათ ის ექნება z-ინდექსი ექნება უფრო მეტი და ზემოდან გადმოვა. კი ბატონო, ანუ აი ნორმალური ნაკადის დარღვევა რა დრო შეიძლება კიდევ. ანუ ჩვენ ხო გვინდა რომ რაღაცა ბლოკი გამოვაჩინოთ, რომელიც ყველაფრის ზემოთ იქნება. ანუ აქაც position property-ს ვიყენებთ. შეიძლება position fixed-ი იყოს, ანუ ეს დაფიქსირებული იქნება. ან position absolute-ი. აი შეგვიძლია პრინციპში ამის inspect-შიც რო შევიდეთ. ამიტომ კარგი არის, როცა არსებული web guard-ების inspect-ში შედიხართ. კარგი არის იმ თვალსაზრისით, რომ შეგვიძლია აი position fixed ste აი position fixed-ი რო არის წეროს ნახეთ რა შედეგი იქნებოდა. Position fixed-ი top-ი 0 უწერია, იმიტომ რომ ზემოდან უკიდურესად თავში იყოს, right 0, იმიტომ რომ მარჯვენა პოზიციაზე განთავსდეს. უკანა ფონის ფერი არის და დანარჩენი უკვე არის ეს სტილები არის ანიმაციის და ამ შემთხვევაში ეს ანიმაცია არ ფრთება. ანუ ესეთი ტიპის ელემენტები ყოველთვის position-ით კეთდება. სხვანაირად რომ ყოველთვის ზემოდან გადაიფაროს, ისე ვერ გავაკეთებთ. კაი, რესპონსივთან დაკავშირებით, აბა რამე თუ არის გაუგებარი? და დანარჩენი უკვე არის პრაქტიკის თემა, იმიტომ რომ თქვენ რო შეხედავთ, აი რომ მაწყობს მობილურზე ესეთი კონტენტი,
თუ არ მაწყობს, შესაბამისად უკვე ჩავასწორებ იმ რეზოლუციაზე, რა რეზოლუციითაც ვხსნი და რაღაცა არ მომწონს. თქვენ, როდესაც აი გააკეთებ შემდეგ ლექციაზე უკვე დავალებას, გიტზე რო აიტანთ, გიტის ლინკი ჩედით მობილურზე. Და ზუსტად გაგეხსნებათ მობილურის რეზოლუციის სტილები. Აი მობილურის რეზოლუცია 480-დან. 480-დან უკვე ჩაგეტვირთებათ სტილები. ეხლა კიდევ ერთ რაღაცაზე გავამახვილებ ყურადღებას და გადავალთ მე უკვე პრაქტიკულზე. მე ვთქვი რამდენჯერმე ვებკიტები. ეხლა რასაკეთებს ეს ვებკიტი და რისთვის გვჭირდება? აი აქაც ალბათ თვალში მოგხვდათ ეს ვებკიტი რასაკეთებს. მე წინა ლექციაზე ვახსენე ესეთი რაღაც, რომ ეხლა წერთ CSS-ის მესამე ვერსიაზე, რომელიც მოიცავს flex properties. Adre flexi არის, როგორც გითხარით, იყენებდნენ float-ებს, inline block-ებს, როგორც შეიძლებათ რომ ერთმანეთის გვერდიგვერდ განგვეთავსოთ ცებინა ელემენტები, ფლექსი არის შედარებით ახალი. თუმცა ძველი ბრაუზერები ამ flex properties ვერ ხედავენ და შეიძლება მქონდეს ეგეთი სიტუაცია, რომ ვიღაცამ ჩემს მიერ აწყობილი ვებგვერდი გახსნას, ისე რომ ძველი ბრაუზერი კონდეს და ჩემი სტილები საერთოდ ვერ წაიკითხოს. ამიტომ მე როდესაც კოდს წერ, ისეთი კოდი უნდა დავწერო, რომ ნებისმიერმა ბრაუზერმა წაიკითხოს ჩემი სტილები. ამისთვის დამჭირდება შესაბამისი ვებკიტების გაწერა ბრაუზერების მიხედვით, რომ Opera-ს ძველმა ვერსიამ წაიკითხოს ეს კონტენტი, Chrome-ის ძველმა ვერსიამ წაიკითხოს ეს კონტენტი, iOS-ის Safari-ით როცა შევალოთ წაიკითხოს ეს კონტენტი და ასე შემდგომ. ყველა რეზოლუციაზე რომ იყოს ჩემი კოდი მორგებული, ამისთვის საკმაოდ მარტივ რაღაცას ვაკეთებ. პირველ რიგში შევდივარ auto prefixer GitHub-ზე და პირდაპირ ამ მარცხენა მხარეს შემიძლია რომ ჩემი კოდი ჩავაკოპირო, რომელ კოდზეც მუშაობ, ანუ CSS-ი. CSS-ის კოდს ახლა დავაკოპირებ. ჩავაგდებ მარცხენა მხარეს. აი, აქ მიუთითებ ბრაუზერების ბოლო ვერსიებს, რომელ ვერსიებზე მჭირდება შესაბამისი ვებკიტი. ანუ აქ არის დეფაულტად 4 ვერსია მითითებული, რომ Opera, Chrome, Mozilla ბოლო 4 ვერსიაზე რა ვებკიტიც მჭირდება, რომელი მე ბრაუზერი თუ რაღაც სტილს ვერ ხედავს, შესაბამისი ვებკიტები ავტომატურად დამიგენერიროს. შემიძლია რომ 4-ის ასოთ მაგათად ბოლო 6 ვერსია მიუთითო და დავაჭერ apply-ს. Apply-ზე დაჭერის შემდგომ უკვე თვითონ მარჯვენა მხარეს ნახეთ რა როგორი კოდი დამიგენერირა. ის ვებკიტები რაც მჭირდებოდა, ეხა ეს ვებკიტი არის მაგალითად Safari-ისთვის და Chrome-ისთვის, ეს არის Microsoft Office-ისთვის, ანუ ამ შემთხვევაში Internet Explorer-ისთვის ეს ვებკიტი მჭირდება, იმიტომ რომ ისე ვერ აღიქვავს ამ სტილებს ძველი ვერსიები. კიდევ აი შედარებით ახალი property ამ შემთხვევაში რა გვაქვს გამოყენებული? აი ვებკიტები, შესაბამის ტიპის ვებკიტები დამიწერა იმ პროფერტიზებზე, რომელსაც ვერ ხედავს ძველი ბრაუზერი და ვერ კითხულობს. ანუ ბრაუზერების ლისტი არის, აი აქ განთავსებული ბრაუზერ ლისტს რო დავაჭიროთ, თემი ბრაუზერების ჩამონათვალი იქნება, სადაც იმუშავებს ეს კოდი. აი ეს არის ჩვენი ბრაუზერების ლისტი. წარმოიდგინეთ, აი რომელი ვერსიებისთვის 11, 6, ან ძველი ვერსიებისთვის, რომ რაღაცა მაგალითად რომელიღაც ვებგვერდზე მომხმარებელი შევიდა, აი ამ Internet Explorer-ის მე-6 ვერსიისთვის. სადღა არის, მაგრამ მაინც იქნება რაღაცა შევიდა და ჩვენ მაინც ისეთი კონტენტი უნდა ავაწყოთ, რომ იმასაც ჩაეტვირთოს. გახსოვთ, როდესაც ფონტები შემოვიტანეთ, ფონტებზე ვთქვით, რომ ყველა ბრაუზერისთვის გვჭირდება შესაბამისი გაფართოება, რომ ვიღაცა არ დაიჩაკროს იმის გამო და ფონტი არ ჩაეტვირთოს, რომ ძველ ბრაუზერს იყენებს. იგივე თემა არის, აკაც ამქარი ბრაუზერების ლისტი. თქვენ ერთადერთი რაც უნდა გა კეთოთ, როცა პროექტზე და პროექტს მორჩებით, შეხვიდეთ ამ საიტზე, მარცხენა მხარეს თქვენი კოდი ჩააკოპიროთ, აქ მიუთითოთ ბოლო რამდენ ვერსიაზე გჭირდებათ, ძირითადად 4 ვერსია უკვე საკმარისია ბოლო 4 ვერსიაზე, რომ მიუთითოთ და აჭერთ apply-ს და მარჯვენა მხარეს რა კოდის გიქნებათ, select results და აჭერთ ფლიანაც და მოინიშნება ეს კონტენტი და უბრალოდ გადააკოპირებთ და გექნებათ ის ვებკიტებით წუთი წამოვიყოს, გექნებათ უკვე იმ შესაბამისი ვებკიტებით არსებული კოდი, რაც გჭირდებათ სხვადასხვა ბრაუზერებისთვის. ან ამის დამახსოვრება რა დროს რომელი გჭირდებათ არ არის საჭირო. თვითონვე გიგენერირებს და უბრალოდ რამდენჯერმე წერია, აი justify ამ პროპერტის კითხულობენ ძველი ბრაუზერები, ამას კითხულობენ თანამედროვე ბრაუზერები. ესეთი სტილები ძირითადად არის ხოლმე CSS3-ში რაც არის დამატებული იმათთვის, აი box shadow, border radius-ი, display flexi, აი ესეთი gradient-ი, ესეთი ტიპის სტილები როცა გვაქვს, ამ დროს გვჭირდება ხოლმე ვებკიტები, რომ შედარებით ახალი ტიპის სტილები არის და ამ შემთხვევაში გამოვიყენებთ ხოლმე აი ესეთ auto prefixers. თქვენ უბრალოდ ბოლოს როცა ყველაფერზე დაასრულებთ მუშაობას, ერთადერთი ესეთი რაღაც გააკეთეთ, რომ მთელი კოდი ჩადგეთ მარცხნივ და მარჯვნივ რაც გექნება, მთლიანად დაგენერირდებათ კოდი. ეს ვებკიტები დაგვჭირდება. ყველაფერი, ყველთელი CSS-ის უნდა წამოვიღოთ, თუ ერთი კონკრეტული მთელი CSS-ი, რაც გექნება. ანუ RSS-ზე არ დაგჭირდება.
ესეც არ დაგჭირდება შენი სტილები რაც არის შეიძლება ისეთი პროფერტები გამოიყენო ახალი ხა display flex არის CSS3-ის პროფერტი და ძველმა ბრაუზერებმა არ იცის და ამიტომ ესეთი ვებკიტები ჭირდება რომ ძველმა ბრაუზერებმაც ეს პროფერტი წაიკითხონ თორე ძველი ბრაუზერით რო შეგვიდე შენ მიუხედავად იმისა რომ display flex-ი გიწერია შეიძლება საერთოდ ბლოკები ერთმანეთს გვერდიგვერდ არ იყოს იმიტომ რომ ვერ წაიკითხა ის სტილი ამიტომ ეს ვებკიტები დაგჭირდება ყოველთვის ამის მერე როცა დავასრულებთ ხოლმე მუშაობას უბრალოდ ეს პატარა ოპერაცია განვახორციელოთ ზეპირად არაფრის დამახსოვრება არ გინდათ თვითონვე რომელიც იქნება ისეთი სტილი რომელსაც ვერ დაინახავს ავტომატურად დაგიგენერირებს შესაბამის კოდს და აი აქ როცა ინსპექტში შევდიოდი აი აქ ნახეთ ვებკიტები ეწერა აი ეს ვებკიტები არის ზუსტად მაგისი რომ აი ვიცოდეთ მაგალითად როგორ შეიძლება რომ აი ბევრგან შეიძლება შეგვხვდეთ ვებკიტი. აი ნახეთ align center-ი არის კლასი და უწერია align item center-ი და კიდე ვებკიტ box align center-ი. აი ეს ვებკიტი ხაზი რატო აი ხა იცით გადასმული რომ ამას კითხულობს Internet Explorer-ი და Chrome არ იცის ეს და Chrome-ს არ ჭირდება ეს, მაგრამ როდესაც Internet Explorer-ის ძველი ვერსიით შევალ ამას წაიკითხავს და ამას გადამიხაზავს. ან ჩვენ უნდა გვეწეროს რომ რომელი ბრაუზერი შევა მოხარებელი არ ვიცით და ამიტომ აუცილებლად შესაბამისი სტილი უნდა კონდეს დაგენერირებული. ეს არის ვებკიტების რაც მინდოდა მეთქვა და როდესაც ანიმაციები აქვს, ანუ კიდევ ანიმაციებზე არის ხოლმე პრობლემა, რომ ბრაუზერები ვერ ხედავენ და ჩვენ მეც ჰქონდა ეგეთ შემთხვევა, რომ ვებკიტი არ მეწერა. აი, მაშინ ვახსენე პირველად ვებკიტი და ამის შემდგომ თუ რამე დაწერთ, ბოლოს ეს კოდი ესე წამოიღოთ და გადააკოპირეთ შესაბამისად, რომ არც აიო, მაგალითად iOS-ს ახლობე ხშირად პრობლემა როგორც გითხარით, Safari რაღაცებს არ კითხულობს ისე როგორც Chrome. Chrome უფრო კეთილი ბრაუზერია. აი, ხშირად რაღაცები Chrome-ში ჩანდეს. ოპერაში გახსნათ რაღაცა ისე ვერ ჩანდეს, იმიტომ რომ შესაბამისი ვებკიტი უნდა დაამატო. Chrome-ი არის უფრო ისეთი, რომ თანამედროვე სტილები რაც არის, ყველაფერს ხედავს ბოლო ვერსიები, ისე რომ ვებკიტი არ გაუწეროთ, თუმცა რაღაც ბრაუზერები ვერ ხედავს ამას. აი, როდესაც UTF-8 დავამატეთ Chrome-მა და არ ვიცი რამდენად გატესტეთ, მაგრამ UTF-ის გარეშეც Chrome-ი მაინც კითხულობს ქართულ ფონტს, მაგრამ Internet Explorer-ი არ წაიკითხავს UTF-ის გარეშე, იმიტომ რომ ის მეტატეგი თუ არ უწერია, ის არ გიკითხავს კონკრეტულ ვერსიას. ანუ ცოტა ძველი ბრაუზერები, რომელიც არის, ჭირდება რაღაც დამხმარე ძალა, რომ ასე ვთქვათ, ავამუშაოთ კონკრეტული კოდი. კარგი. ეხა მოდი ცოტა ხანი შევისვენოთ, თუ რამე კითხვები გაქვთ. ой ერთი პატარა შეკითხვა მეკითხეო უბრალოდ მიგან და რა შეკითხოთ და სხვა პირველად გისმენით დავიდე თითქმის მაგრამ ეხლა როგორ შეიძლება და რო დავისვენო მე უფრო გამახსენეს აი ფორმულა რო გააკეთეთ 100 გააკეთეთ 100%-ის 30% აი იმას რო დავუბრუნდეთ უბრალოდ ერთი გადავავლოთ თვალი რომ კარგად დავამახსოვრდეს რა ნიშნავდა ის რომ საშეც რომ მეცადინეობდი ფლექსის ასე ვთქვათ ანაგებაზე ზუსტად იგივე წავაწყდი რომ არ მინდოდა რომ ყოფილიყო და ვთქვათ ის ორი ან ბოლო სამი მარცხნივი და რამაც ყოფილიყო თანაბრად განაწილებული როცა გამოვიყენე კანონი ანუ როცა დავალაგე ზემოთა ქვეყნა ის ესე იგი ამ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ ეს პროცენტების გადანაწილება რომ ყველა თანაბრად იყოს და ერთმანეთი ზომის ხო აი ეგ რაღაცნაირად ვერ ამ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ შემდეგი რაღაცა რომ სიგანეს, ან შეიძლება სიგანის პროპერტის ვიყენებ, უბრალოდ ვიყენებ calc. Calc ნიშნავს, რომ რაღაც მათემატიკურ ოპერაციას განვახორციელებ, რომ შობლიდან გამომდინარე, შობელი რაც იქნება, ის გაყოს ხოლმე ყოველთვის სამ ნაწილად და თითოეულმა ბოქსმა დაიკავოს ყოველთვის სამი, ანუ მესამედი, შობლის მესამედი. და 100% გაყოფილი სამზე იგულისხმება, რომ ყოველთვის დაიკავოს შობლის მესამედს. ანუ დივი შობელი დივი არის დაუშვათ პირობითად 1200 ფიქსელი, შიგნით მაქვს მოწესებული 6 ბოქსი ინდივიდუალურად საცალკე და მაგაც თუ დაუწერ შესაბამისად აყოფს მე 13 და გამოდის რომ მივიღებ არა მე 6 ისო დავწერე რომ 3 თუ მინდა რომ გამოჩნდე თუ 6 ბლოკი მაქვს და 6-ვე მინდა გამოჩნდე ეს თუ როგორ რამდენი მინდა რომ გამოვაშინო რამდენი ბლოკიც გუნდა იმ რამდენი თარი ხო ანუ ფაქტობრივად არ უნდა დაუწერო, ან რამდენი ბლოკიც გამოვიყენო. ყველას არ უნდა დაუწერო. 6 ბლოკი მაქვს, 6 ბლოკის შემთხვევაში 3 ზემოთ განთავსდება, 3 ქვემოთ. თუ 6 ბლოკი მაქვს. ანუ აქ ფრჩხილებში უნდა ჩავწერო 6-ი, ხო? ანუ ფორმულა უნდა გავუკეთო 6-ი. ხო, ეს 100 გაყოფილია. ეგ შენზეა დამოკიდებული, რომ ჰორიზონტალურად რამდენი ბლოკი გინდა რომ გამოჩნდეს. თუ 3 გინდა რომ გამოჩნდეს, და თითოეული პროპორციულად დაიკავებს მესამე. 6 არის და მინდა რომ 3 ზემოთ დარჩეს, 3 ქვემოთ დარჩეს და 6 და თანაბარი ზომის. მაშინ ამ ჩანაწერს გააკეთებ ზუსტად. 100 გაყოფილი 3-ზე. ანუ აქ 100 გაყოფილი 3-ზე მესამე. ანუ 3 ზემოთ და
ავტომატურად ქვემოთ 3 იქნება. კი ბატონო, აი და ჩვენთან ეს რა გავიდეს ჩვენთან ეხა უბრალოდ მე მერჯინები მიწერია და ეხა მერჯინი რა პრობლემას მიქმნის? მე ხო ვეუბნები აქ რომ გაყოფილი იყოს მესამეზე, ან მესამედი დაიკავოს, მაგრამ მერჯინი მიწერია 10 პიქსელი. 10 პიქსელი ორივე მხარეს უკვე წარმოიდგინეთ, თითოეული ბლოკისთვის არის 20 პიქსელი, 20 40 პიქსელი. ან 40 პიქსელი უკვე აქ მემატება მე თითო ანუ 30 ეს ხო მესამეც იკავებს და მესამეც პლუს 40 პიქსელი ემატება და ამიტომ მერჯინს ახალდროებით დავაკომენტარებ, რომ მერჯინი არ მინდა და განთავსდა სამი ბლოკი. დავაპატრავე რეზო. ისე აქ ეხა 6 არა 5 ბლოკი მაქვს. 5 ბლოკი პირველ ხაზზე 3 განთავსდა და მეორე ბლოკი შესაბამისად უკვე მეორე ბლოკზე 3 განთავსდა და ბოლოზე 2 განთავსდა, იმიტომ რომ მეტი აღარ მქონდა. ან ეს კალკ პროპერტი ან ეს აი ეს ბოლო ორი როგორ განთავსდებოდა დაუშვათ ესე კოლონის ფორმით როგორც ჩამოლაგებული ბოლო ორი განთავსდებოდა პირველის და მეორის ქვეშ და მარჯვნივ დარჩებოდა ადგილი ეგ უკვე დამოკიდებულია justify content-ის რომელ პროპერტის იყენებ მე ბატონო აქ თუ მეწერება მაგალითად flex start-ი მაშინ განთავსდება ესე ეგ უკვე მაგაზია დამოკიდებული როგორი განთავსება გინდა რომ კონტენტს ანუ რომელი justify content space between-ი რომ ეწერა ორი ელემენტი იყო ორივეც კიდეების მიხედვით განთავსდა flex starts დაუწერ ესე განთავსდება ანუ ჩემზეა დამოკიდებული ეგ ხა თავიდან თუ 30 თითოეული იკავებს ანუ 100-ის მესამედი გამოდის 33 და 33 პერიოდში რაღაც პროცენტი ყოველთვის დაიკავებს ეგრე მაგრამ აი აქ უკვე მე ვუთხარი რომ სხვა ზომა დაიკავებინა თეთრი ეხა ცუდად გამოჩნდა ნახე ბოქსების ფერი თეთრი არის აი ესეთი რაღაცა არის. ბოქსები რო თეთრი იყო, ჰაერში გამოჩნდა ის ტექსტი. ეხლა აი მობილურზე მე ვუთხარი, რომ მობილურზე დაიკავოს თითოულმა, მობილურზე უკვე შეუცვალე და გადავეცი, რომ თითოულმა დაიკავოს 55%. აქ იმ კალკს აღარ კითხულობს უკვე, ამ კალკს აღარ კითხულობს, იმიტომ რომ აქ ახალი სამუშაოები კონდა, აქ ორი მწრი გვაქვს, იმიტომ რომ 55%-დან ნახავს ნახევარზე გაყო. ხო, ოღონდ ეხა ეს კალკი რა დრო შეიძლება გამოვიყენოთ? შეგვიძლია გამოვიყენოთ სიგანეზე, შეგვიძლია გამოვიყენოთ სიმაღლეზე. რომ რაღაცა პროპორციულად მერჯინებზე კალკი არ გამოგვადგება. ხო, მაგრამ სიმაღლეზე როგორ უნდა გამოვიყოთ მაშინ როცა როგორ წესი არ უთითებს? სიმაღლეზე შეიძლება გინდოდეს რომ მაგალითად მშობლიდან რაღაცა მშობლის მესამედი დაიკავოს. ეხა მე მშობელზე ხო, მშობლის სიმაღლეც ხო არ უთითებს საბოლოო ჯამში ფაქტიურად. შეიძლება ფიქსირებულად კონდეს გაწერილი დიზაინი კონდეს ეგეთი რომ მშობლის სიმაღლე ყოველთვის ამას უნდა იკავებდეს და რაღაცა აი ჩვენ მქონდა წინა ლექციაზე მაგალითად ეგეთი რაღაც გასაკეთებელი რომ მარცხენა მხარეს იყო რაღაც დივი რომელიც შეგეთაც ფოტო და ტექსტები იყო. ხო? რაღაც ეგეთი წინა დავალება იყო მე მგონი ფოტო და ტექსტები იყო ერთმანეთის გვერდით. ან შეიძლება გქონდეთ ეგეთი შემთხვევაც, რომ სიმაღლის მიხედვით პროპორციულად გინოდეთ, რომ რაღაც პროცენტი დაიკავოს. ანუ უბრალოდ იმის გქონდეთ, რომ ეს კალკი ყველაფერზე არ მუშაობს. აი ეს კალკი, ხო, სხვადასხვა ისაა, ეს ხა კალკი რაც დავწერე, ეს სანამ CSS, ეს არის CSS3-ის პროპერტი. აი ამ ოპერაციასაც JavaScript-ით აკეთებდნენ ხოლმე ადრე. რო ეს რაღაც მესამედი დაგვეჭირა, ასე ვთქვათ, ესეც ასე იყო ხოლმე, ესეც CSS-ით არის ხო ხოლმე ამის შესაძლებლობაც და ამან ეხა ბევრად უფრო გამარტივა ბოლო ეტაპზე, ასე ვთქვათ, რაც ქონდა დამატებული. აი მოდი აქ ჩავაგდოთ. ამის ნაცვლად ეს ჩავაგდოთ. ხო. აი ახალი კოდი დავაკოპიროთ. ანუ მე ხო რაღაცები დავაედითე და ახალი კოდი გადავიტანოთ. უბრალოდ ამიტომ არის ბოლოს კარგი, რომ ბოლოს რასაც ჩაწერთ. მე აღარ მოგიწევთ ხელახლა გადაკეთება. ბოლოს რო დაასრულებთ კოდის წერას, მე ჩააგდეთ ამ ვებკიტებში და მე მოგექნება შესაბამისი კოდი, რომ მე თუ რაღაცა შეცვლით, კიდე უნდა გადაიტანოს და ესე რო არ გაწყალდეთ. ასე ვთქვათ, ბოლო ვერსია რო დაასრულე, ყველაფერი გავაკეთე, მუშაობს responsive CSS-იც, მოკიდეთ თელკოს ხელი და ჩააგდეთ autocorrector-ში. კარგი. მოდი შევისვენოთ 5 წუთი და მე გვექნება პატარა პრაქტიკული და მოგიწევთ რომ მხოლოდ გონი სამა გააკეთოთ. თეკლაც აქ არის მე მგონი ხო ჩვენთან ერთად. კი, სინათლე ჩაქრა წევან და მოგიწევთ